Ogesav mebit. Des sveni meșvite webinaria da saubari goekneba shua saukunebis bizantiur, romanul da gotur khelovnebaze. Mi uqvet tanamindebulat. Pirl slaidze tken khedavt im sakitkhebs, rats sagamotsdo programashi bizantiis khelovnebis periods moitsavs. Ez aris bizantiur khelovnebis tavisebulebebi, istoriul kulturuli mimokhila, periodizatsia, bizantiuri arhitekturis tipebi, frescul de mozaicul în Hatroba, dar se agalte vid, de adre bizantiuri în miniatura. Magram, vidre ușual, tam zecle bizganhilo za gada video, de patare istoriul de excursiun de gava tepe. Imediat, meore slide, ca ex netcuns ecranebzen. Nu gagi kurdebat, shua saukunebze saubari dzveli Romis dasasruridan unda davichot. Odesghats didebuli, magram momakvdavi antikuri samparos nangrebs imperiis periferiebidan shemochvili barbarosi mzartsvelebis shezi. Am gaburdgnil daubanel tmagapokhto tskhovelis bechvit shemosil utsignur meomar khalks zalianats moezona ikhvaureba. Atunci când de arts mcuidra dagebuli gzebi e nahat, arts akvedukebi, mozaikit da freskebit mortuli villebi da abanoebi, adzrebi, skolebi, teatrebi, khandakebebi da triumfaluri taghebit shempuli forumebi. Antikuri civilizatsiis nashtebs veluri tomebi daepatronen, mimoiphantnen da akve dasakhvden. 8 saukune gagrdzelda Evropashi khalkta didi gadasakhleba. Nelnela qalibdeboda axali saxalmtipoebis sazgurebi. Erti mkhriv civilizebuli romaelebi, meore mkhriv ki barbarosta ukulturo tomebi. Keltebi, gotebi, vandalebi, anglosaksebi, frankebi, hunebi, danebi, vikingebi, langobardebi. Ertmanets shertsqa evropelta tsinaprebis ori mtruli, sruliad ganskhovebuli, civilizebuli da veluri samparoebi. Ai mesame mkhriv ki aghmosavletit tsire aziur berdznulenovan niadagze aghmotsenda Romis imperiis memkvidre Bizantia. Dai am khalkhebis gamaertianeblat gvevlineba religia khristianobi. 10 saukunis shemdeg humanistma moazrovnebma mekhutedan metkhutmete saukunemde periods Romis datsemasa da aghordzinebis epokhas shoris mokhtseul khanas შუა საუკუნეები უწოდეს. Აი ამ მესამე სლაიდზე თქვენ ხედავთ შუა საუკუნეების პირობით პერიოდიზაციას. მეოთხე მეცხრე საუკუნეები, ეს არის ადრეული შუა საუკუნეები. მეცხრე მეთორმეტე განვითარებული შუა საუკუნეები და მეცამეტე მეთხუთმეტე გვიანი შუა საუკუნეები. Ეს უკვე ბიზანტიის პირობითი პერიოდიზაცია არის ამ სლაიდზე. ბიზანტიის ისტორია პირობითად შემდეგ პერიოდებად იყოფა. პირველი მესამე საუკუნეები ადრექრისტიანული ან წინა ბიზანტიური ხანა. მეოთხე მეშვიდე საუკუნეების ადრებიზანტიური პერიოდის ხელოვნება ძალიან ინტენსიური ძიებებით და აღმშენებლობით ხასიათდება. Განსაკუთრებით იმპერატორ იუსტინიანეს მმართველობის პერიოდში. Ამ დროს შენდება ჰაგია სოფიას ტაძარი. Ამ პერიოდს ოქროს ხანასაც უწოდებენ. დაახლოებით მეექვსე საუკუნემდე ჯერ კიდევ ცოცხალია ანტიკური ტრადიციები. Შემდეგ დგება ხატმებრძოლეობის პერიოდი, მერვე მეცხრე საუკუნის დასაწყისი. როდესაც იმპერატორმა ლეო ისავრიელმა გამოსცა ედიქტი ხატების აკრძალვის შესახებ. Ამ პერიოდს ასევე ბნელ ხანას უწოდებენ. ხატმებრძოლეობის მომდევნო პერიოდი მაკედონური აღორძინების სახელითაა ცნობილი. Ეს არის მეცხრე საუკუნის მეორე ნახევარი, მეთერთმეტე საუკუნის პირველი ნახევარი, კერძოდ 867-1056 წლები. მაკედონური აღორძინების ხანა ბიზანტიური ხელოვნების კლასიკურ პერიოდად ითვლება. Შემდეგი პერიოდი კომნენთა დინასტიის მმართველობას ემთხვევა. 1081-1185 წლები და კომნენური აღორძინების ხანადაა ცნობილი.
ამის შემდგომ დგება გვიანი პერიოდი, მე-13 მე-15 საუკუნის შუა ხანამ. ბიზანტიის კრიზისი დაიწყო მეოთხე ჯვაროსნული ომით და ლათინური იმპერიის ჩამოყალიბებით. მე-14 მე-15 საუკუნეები ბიზანტიის უკანასკნელი აყვავების ხანა პალეოლოგთა დინასტიის მმართველობაზე მოდის. ამ პერიოდს ეგრეთ წოდებულ პალეოლოგთა აღორძინების პერიოდად მოიხსენიებენ. 1453 წელს თურქ-სელჩუკებმა აიღეს კონსტანტინოპოლი. ამ დასრულდა ბიზანტიის მწვერვალების ეპოქა. აი ამ სლაიდზე წითელი წვრილი ხაზით მონიშნულია იმ ტერიტორიის საზღვრები, რომელსაც მოიცავდა ბიზანტია იმპერატორ იუსტინიანეს მმართველობის პერიოდში. ვარდისფერი ლაქა წარმოადგენს ბიზანტიის იმპერიას მე-11 საუკუნისთვის, ხოლო წითელი მუქი ეს არის ის, რაც დარჩა ოდესღაც დიდი იმპერიისგან მე-14 საუკუნის. მეცნიერები ვერ თანხმდებიან ბიზანტიის იმპერიის დაარსების თარიღზე. ისინი სხვადასხვა თარიღს ასახელებენ: რომის იმპერიის საბოლოო დაცემამდე, დაშლის პროცესში მიმდინარე სხვადასხვა ისტორიული მოვლენის წელს. ასეა თუ ისე, ბიზანტია აღმოცენდა რომის ერთიანი იმპერიის ნანგრევებიდან. მაგრამ ბიზანტიელები ასე არ ფიქრობდნენ. ვერც წარმოიდგენდნენ, რომ მომავალში მათ ბიზანტიელებად და არა რომაელებად მოიხსენიებდნენ. ბიზანტიის იმპერიის გაგონებაზე ალბათ უხერხულად დაიჩეჩავდნენ მხრებს. ისინი თავს რომეებს, ანუ რომაელებს, ქვეყანას კი რომეას, ან რომანიას უწოდებდნენ. მათთვის ძველმა რომმა სიცოცხლე განაგრძო, ოღონდ ახალი მისამართით. აი ეს მისამართი კი მცირე აზიის ქალაქ ბიზანტიონს უკავშირდება. სწორედ ბერძნული ქალაქი ბიზანტიონი გამოაცხადა რომის იმპერატორმა კონსტანტინემ ახალ დედაქალაქად 330 წელს და სახელად კონსტანტინოპოლი დაარქვა. 395 წელს რომის იმპერია აღმოსავლეთ, ანუ ბერძნულ და დასავლეთ, ანუ ლათინურ ნაწილებად გაიყო. ჩვენი თხრობაც მზის ამოსვლას მიუყვება. ჯერ ბიზანტიაზე გიამბობ, შემდეგ კი რა ხდებოდა დასავლეთ რომის იმპერიის მემკვიდრე პერიოდში. ბიზანტია აღმოსავლეთ რომის იმპერიას მე-16 საუკუნის ერთმა გერმანელმა ისტორიკოსმა უწოდა. მეცნიერებმა ეს სახელი სიხარულით აიტაცეს, რადგან ანტიკურისგან განსხვავებით აღმოსავლეთ რომის იმპერიამ სრულიად ახალი ქრისტიანული კულტურა შექმნა. ჩვენი წელთაღრიცხვა ცხოვრება სწორედ ქრისტეს შობით იწყება. სოფლიოს ისტორიაში ეს დრო ათვლის წერტილად იქცა. ქრისტიანობამ სრულიად შეცვალა ღირებულებათა სისტემა, მაგრამ ეს კულტურული გარდატეხა ერთ მშვენიერ დღეს არ მომხდარა. შეუძლებელია ერთთავად განუდგე იმას, რისიც გწამს, რასაც შთამომავლობით ტრადიციულად მისდევ, რაშიც ხელი გაქვს გაწაფული და უცებ ერთ დღეს ახალ კალაპოტში ჩადგე. განსხვავებულად დაიწყო ფიქრი და სამყაროს აღქმა. ხელოსნები დღეს წარმართის დაკვეთას ასრულებდნენ, ხვალ ქრისტიანისას. მეტიც, ბრიტანულ მუზეუმში დაცულია მე-4 საუკუნის ერთი ზარდახშა. ზედ არის ქალღმერთ ვენერას რელიეფი და წარწერაში ქრისტეს სახელია მოხსენებული. ადრექრისტიანული ხანის მხატვრები ქრისტეს ანტიკური აღნაგობით, კონტრაპოსტის პოზაში მდგომი უწვერული ვაჟის სახით გამოსახავდნენ. ინერცია დიდხანს ინარჩუნებს ძალას, ფიზიკის ამ კანონს ხელოვნებაც ადასტურებს. წარმართობამ საგრძნობლად მოიქნია კუდი ქრისტიანულ ეპოქაში. დააკვირდით ამ ილუსტრაციებს. რომ არა მინაწერები, როგორ გაარჩევდით, რომ პირველი წარმართული ღვთაების ქანდაკება და მეორე ქრისტეს გამოსახულება? ქრისტე არა წვეროსანი მამაკაცის, არამედ უწვერული ყმაწვილის სახით, ადრექრისტიანული იკონოგრაფიული ტიპია ესა, რომელიც ჯერ კიდევ ანტიკური ღმერთების გამოსახულებების მსგავსია. ერთი განსხვავება ანტიკური შიშველი კერპისგან მისი ჩაცმულობაა. პირველ ქანდაკებაში ჰერმეს მსხვერპლად შესაწირი კრავი მოჰყავს ბეჭები. ქრისტესაც კრავი მოჰყავს ბეჭებზე მოკიდებული, მაგრამ ამ კრავში
სულ სხვა შინა არსიდებს. იოანეს სახარებაში ქრისტე ამბობს. მეათე თავის მე-11 მე-18 მუხლებში. მე ვარ მწყემსი კეთილი. კეთილი მწყემსი თავის სიცოცხლეს დებს ცხვრისთვის. აი კრავი სულიერი სამწყსოს სიმბოლოა, რომელზეც ქრისტე მამასავით ზრუნავს. ასე შეცვალა ქრისტიანობამ გამოსახულების შინაარსი. ქრისტე მეტაფორულად მოწმუნეების მწყემსად, სულიერ მამად წარმოგვიდგება. კატაკომბები რომის იმპერიაში ქალაქ გარეთ ძველ ქვის სამტეხლოებში მოწყობილი მიწისქვეშა სამარხებია. მოწამეობრივი აღსასრულის შემდეგ აქ პოულობდნენ სამუდამო განსასვენებელს წარმართებისგან დევნილი პირველი ქრისტიანები. მალე კატაკომბების კედლებზე ქრისტეს ცხოვრების ამსახველი ნახატები და სიმბოლოები გაჩნდა. აი ამ სლაიდზე თქვენ დომიცილას კატაკომბას ხედავთ. პირველმა ქრისტიანებმა მათთვის გასაგებ და წარმართთათვის უცნობ მინიშნებათა საიდუმლო ენა შექმნეს. ამ მარტივი ნახატების შემხედვარე ადამიანი ხვდებოდა, რომ აქ ქრისტიანთა შეკრების ადგილია. ასე იქცა ჯვარი, ტრედი, თევზი, ღუზა, კრავი, ვაზი, ზეთისხილის რტო და სხვა ახალი რელიგიის სიმბოლოებად. ეს სიმბოლოები დღემდე ინარჩუნებენ თავის მნიშვნელობას. თევზი იესო ქრისტეს სიმბოლოა. თევზის აღმნიშვნელი ბერძნული სიტყვა იხთის მიჩნეულია ანაგრამად. იესო ქრისტე უფალი ჩვენი მაცხოვარი. იესოს ქრისტეს თეო იესოტირ. კალათში პური ზიარების სიმბოლოა. ეს ტაბგას ეკლესიის იატაკის მოზაიკა მეხუთე საუკუნის. ვაზი, რომლის ნაყოფისგან ღვინო კეთდება, ასევე ზიარების სიმბოლოა. ქრიზმა, ეშუაში წრეში ხედავ, ჩაწერილი ქრისტეს ინიციალები ქრისტეს სწავლებას, მოძღვრებას აღნიშნავს. ეს სარკოფაგის რელიეფია მე-6 საუკუნის. აი ღუზა მარჯვნივ მოზაიკას ხედავ, ხომ? სულიერი საყრდენის სიმბოლოა. ესეც დომიციუს კატაკომბიდან არის მესამე საუკუნის მოზაიკა. კრავი უმანკო მსხვერპლს განასახიერებს, რომელიც ქრისტემ ადამიანების სულის ხსნისთვის გაიღო. ეს სანვიტალეს ეკლესიის მოზაიკა მე-6 საუკუნის ქალაქ რავენაში. მტრედი სულიწმიდას სიმბოლოა, ხოლო ზეთისხილის რტო მშვიდობის. ეს რომში მეორე საუკუნის ფრიზის დეტალი. როგორც კი იმპერატორმა კონსტანტინემ 313 წელს ქრისტიანობა ოფიციალურ რელიგიად გამოაცხადა და ქრისტიანთა დევნა შეწყდა, გაჩნდა ახალი საკულტო ნაგებობის ეკლესიის მშენებლობის საჭიროება. არქიტექტურაში ყველაზე აქტიური ძიებები საეკლესიო ხუროთმოძღვრებაში მიმდინარეობდა, რადგან სწორედ ეკლესიამ იჭირთა მთავარი იდეურ საგანმანათლებლო კერის ფუნქცია. პირველი ქრისტიანები ფარულად სახლებში ლოცულობდნენ. ამიტომ ღია ცისქვეშ მიმდინარე ანტიკური მსხვერპლშეწირვისგან განსხვავებით, ქრისტიანული ღვთისმსახურება დახურულ სივრცეში უნდა ჩატარებულიყო, თითქოს ცნობილი სამყაროსგან იზოლირებულად. ეკლესიის მოდელად საერო რომაული ბაზილიკის არქიტექტურული ტიპი შეირჩა. მარცხენა სურათზე პომპეის ანტიკური პირველი საუკუნის ბაზილიკის გეგმას ხედავთ. ბაზილიკა ბევრ ადამიანს იტევდა. ის ორფერდა სახურავით გადახურულ, სვეტების რიგით რამდენიმე ნავად დაყოფილ გრძივ ნაგებობას წარმოადგენდა. ქრისტიანებმა ბაზილიკის არქიტექტურული ტიპი საკულტო დანიშნულებისთვის გამოიყენეს და საღვთისმსახურო მოთხოვნებს მოარგეს. აი მარჯვენა სურათზე მე-4 საუკუნეში რომში აშენებული წმინდა პეტრეს ბაზილიკის თავდაპირველი გეგმა. დღეს ამ ბაზილიკის ადგილზე აღორძინების ეპოქაში და ბაროკოს ეპოქაში დასრულებული წმინდა პეტრეს ტაძარი დგას. მაგრამ აი ეს სურათი
ამოყვანი თავდაპირველი ბაზილიკის გეგმა. ქრისტიანული ბაზილიკის აღმოსავლეთი საკურთხეველი განთავსდა აფსიდის ფორმის, სადაც სამღვდელოება წირვა-ლოცვას აღასრულებდა. აფსიდის გვერდებზე დამხმარე სათავსოები, სადიაკვნე და სამკვეთლო, ეგრეთ წოდებული პასტოფორიები გაჩნდა. სიმბოლურად საკურთხეველი უფლის სასუფეველს, ან ქრისტეს ღვთაებრივ ბუნებას განასახიერებდა. ნავი კი, სადაც მრევლი იდგა, ნიჭიერ სამყაროს, ან ქრისტეს ხორციელ საწყის. თუმცა ღვთისმეტყველები ამის სხვადასხვაგვარ ინტერპრეტაციას გვთავაზობენ და მათი განხილვა ძალიან შორსწაგულია. მოცემულ სლაიდზე მეოთხე საუკუნეში რომში წმინდა პეტრეს ძველი ბაზილიკის რეკონსტრუქციის ჭრილია. ბაზილიკის ცენტრალური ნავი დამოუკიდებელი ორფერდა სახურავით არის გადახურული. ინტერიერში სარკმლებიდან უხვად იღვრება სინათლე. აი აქ პირველ სლაიდზე სანტა მარია მაჯორეს ბაზილიკის ინტერიერია, რომი მეხუთე საუკუნე. მეორეზე სანტა პოლინარე ნუოვოს ბაზილიკა, რავენა მეექვსე საუკუნე. აქ ხედავთ, როგორ უხვად ნათდება ბაზილიკის ცენტრალური ნავი, მაშინ, როდესაც მას დამოუკიდებელი ორფერდა გადახურვა აქვს, ხოლო გვერდითან ავებს თავისი გადახურვა. ასეთი გადახურვა საშუალებას იძლევა ცენტრალურ ნავში სარკმლები გაიჭრას და ეს ნავი კარგად განათდეს. ამაზე თქვენს ყურადღებას იმიტომ ვამახვილებ, რომ მოგვიანებით, როდესაც საქართველოს შუა საუკუნეების საკულტო არქიტექტურას გავივლით, იქ ბოლნისის სიონის გეგმარებაში განსხვავებულ ვარიანტს შევხვდებით. მართალია, საგამოცდო პროგრამაში არც წინა სლაიდის ძეგლები შედის და არც რავენაში მეექვსე საუკუნეში აგებული სანტ-აპოლინარე ინკლასეს ბაზილიკა, მაგრამ გეგმის კითხვის უნარი გამოცდაზეც გამოგადგება და ცხოვრებაშიც. გეგმაზე ნათლად ჩანს, რომ ბაზილიკა გრძივი ღერძის მქონე ნაგებობაა. საკურთხეველი ყოველთვის აღმოსავლეთით მდებარეობს. საკურთხეველი საღვთისმსახურო დანიშნულების გამომხატველი ტერმინია, თორემ არქიტექტურულ ტერმინოლოგიაში ამ გამოყოფილ ნაწილს ტერმინი აბსიდა შეესაბამება. აბსიდა, როგორც წესი, ნახევარწრიული მოხაზულობისაა. სწორკუთხა საკურთხეველი იშვიათ გამონაკლის წარმოადგენს. აბსიდა აქ ნაგებობიდან შვერილია. მოგვიანებით ჩვენ ჩაწერილ აბსიდებსაც შევხვდებით. ანუ საერთო სწორკუთხა მოხაზულობაში ჩაწერილი აბსიდებიც არსებობს, მაგრამ აქ აბსიდა შვერილია. აბსიდის ორსავ მხარეს მოწყობილია პასტოფორიები, ანუ დამხმარე სათავსოები, სამკვეთლო და სადიაკვნე. დასავლეთ მხარეს საგანგებოდ გამოყოფილი სივრცე ნართექსია, დახურული კარიბჭე. ჭრილის ნახაზზე კარგად იკითხება სამივე ნავი. ცენტრალური ნავი მაღალია და განიერი, გვერდითა ნავები დაბალია და ვიწრო. ბაზილიკას შეიძლება სამზე მეტი ნავიც ჰქონდეს, მაგრამ ნავების რაოდენობა ყოველთვის კენტია. ცენტრალური ნავის ორსავ მხარეს სიმეტრიულადაა ხოლმე განლაგებული გვერდითა ნავები. იმპერატორ კონსტანტინეს დროიდან ბიზანტიაში იწყება ეკლესიების ფართო მშენებლობა. მეოთხე-მეხუთე საუკუნეებში უგუმბათო ბაზილიკების გარდა იგება გუმბათიანი ტაძრებიც. ერთ-ერთი ასეთი მაგალითია დღევანდელი იტალიის ტერიტორიაზე ქალაქ რავენას სან-ვიტალეს ეკლესია. მეექვსე საუკუნეში დასავლეთ რომის იმპერიის საპორტო ქალაქი რავენა, რომელსაც ოსტგოთები მართავენ, ბიზანტიის პოლიტიკური გავლენის ქვეშ ექცევა. რავენა ბიზანტიელთა სამფლობელოების ცენტრი და ბიზანტიის იმპერატორის დანიშნული მმართველის ეგზარქოსის სატახტო ქალაქია. იუსტინიანეს მმართველობის ხანაში 526-565 წლები რავენას ეკლესიამ ავტოკეფალია მიიღო. იუსტინიანეს დროს რავენაში შენდება სან-ვიტალეს ეკლესია, რომლის სამშენებლო წარწერა ამ ნაგებობას ბაზილიკად იხსენიებს. მაგრამ არა როგორც ამ არქიტექტურული ტიპის მაგალითს, რადგან ის არ მიეკუთვნება ბაზილიკის ტიპს, არამედ როგორც
სამეფო ნაგებობას. ბასილევსი ხომ ბერძნულად მეფეს ნიშნავს. ბაზილიკა ბასილევსის ნაგებობა. არქიტექტურული ტიპის თვალსაზრისით სან-ვიტალე ცენტრალურ გუმბათოვანი ნაგებობაა. მისი ექსტერიერი ტლანქ ჯმუხ შთაბეჭდილებას ახდენს. ნაგებობის ოქტოგონალურ ანუ რვაწახნაგა სხეულზე ასეთივე რვაწახნაგა გუმბათის ყელი აღიმართება. ბიზანტიური ტაძრების ფასადების დეკორს ტრადიციულად ნაკლები ყურადღება ეთმობოდა. აი ინტერიერი კი ოსტატ და შემოქმედებით გენიას დიდ გასაქანს აძლევდა. მაგრამ სან-ვიტალეს მოზაიკებს მოგვიანებით მიუბრუნდებით. ამ სლაიდზე თქვენ კონსტანტინოპოლის ჰაგია სოფიას ტაძარს ხედავთ. დღეს მას აია სოფიას მოიხსენიებენ, მაგრამ ბერძნები ბერძნულ ყაიდაზე ჰაგია სოფიას ეძახიან კვლავ. ჰაგია სოფია ბერძნულად წმინდა სიბრძნეს ნიშნავს. მისდამი მიძღვნილი ტაძრის ასაგებად იმპერატორმა იუსტინიანემ ორი ოსტატი, ერთდროულად მათემატიკოსი, ინჟინერი და ხუროთმოძღვარი, ისიდორე მილეთელი და ანთიმოს ტრალელი მიიწვია. მათ წინაშე ურთულესი ამოცანა იდგა. უნდა აეგოთ გრანდიოზული ტაძარი, რომელიც ღვთის სიტყვას, ღვთის სიბრძნეს შეჰფეროდა და ამავე დროს მთელი იმპერიის დიდებულებას და ბრწყინვალებას ასახავდა. საკულტო ნაგებობის ახალი ფორმის ძიებებმა ბაზილიკის და გუმბათის შერწყმა გამოიწვია. არადა ბაზილიკის გრძივი სივრცე შიგ შესულ ადამიანს ძალაუნებურად საკურთხევლის მიმართულებით სულისკენ უბიძგებს. აღმოსავლეთისკენ გეზის აღებას სთავაზობს. და გუმბათი კი ლოცვას მის ქვეშ ცენტრში მიუჩენს ადგილს. მას როგორ მოხდა მოძრაობის და მშვიდად დგომისთვის გათვლილი სივრცეების შეჯვარება. კონსტანტინოპოლის ჰაგია სოფიას ტაძარი ამ მიგნების შესანიშნავი ნიმუშია. ბაზილიკა, რომელშიც ერთმანეთს ერთდროულად ეჯიბრება და აწონასწორებს ორი აზრობრივი აქცენტი: საკურთხეველი და ბეებერთელა გუმბათი. ტაძარს გეგმაში საფუძვლად უდევს სამნავიანი ბაზილიკა. გვერდითა ნავებს ორ-ორი სართული აქვს. შუა ნავი ყველაზე მაღალი და განიერია. გუმბათი ბაზილიკის ცენტრშია აღმართული და ამავე დროს მასები გრძივი ღერძის გაყოლებაზეა დალაგებული და ორგანიზებული. მთავარი სირთულე 56 მეტრი სიმაღლის და 31 მეტრი დიამეტრის მქონე გუმბათის სიმძიმეში მდგომარეობდა. გუმბათი 4 ბურჯს შორის გადებული თაღების ყველაზე მაღალ 4 წერტილს უნდა დაყრდნობოდა. აი თუ გახსოვთ, რომის პანთეონის გუმბათი მთლიანად ცილინდრულ კედელზე დგას. რომის პანთეონის გუმბათის ყველა წერტილს აქვს მყარი საყრდენი. და ჰაგია სოფიას გუმბათი მხოლოდ 4 წერტილს უნდა დაეკავა. კონსტრუქცია რომ გამძლე გამოსულიყო, ისიდორემ და ანთიმოზმა თაღებს შორის ადგილები აფრებით ამოაშენეს. ამით გუმბათქვეშა კვადრატი წრეში გადაიყვანეს. აფრებმა გუმბათის სიმძიმე ბურჯებზე გადაანაწილეს. არც ეს აღმოჩნდა საკმარისი. სიმძიმისგან ბურჯები რომ არ დაბრეცილიყო, აღმოსავლეთით და დასავლეთით ნახევარ გუმბათები დაამატეს. ამავე დროს ორ მხარეს ჩასმულმა ნახევარ გუმბათებმა ბაზილიკის გრძივ ღერძს გაუსვეს ხაზი. აღმოსავლეთით საკურთხევლისკენ მდებარე ნახევარ გუმბათს კიდევ 3, დასავლეთისას კი 2 მომცრო ნახევარ გუმბათი მიუშენეს. ასე ჩანჩქერის კასკადებით გადანაწილდა გუმბათის სიმძიმე გვერდითა კონსტრუქციებზე. დააკვირდით, როგორ ბუყბუყა ტალღებივით გადაედინება გუმბათი ნახევარ გუმბათების სიმრგვალეში. ასე ინაწილებენ საყრდენი ბურჯები, მათ შორის გადატკორცნილი თაღები და ნახევარ გუმბათები
centraluri gumbatis simțimes. Ai titkos amuțana țarmătăbit iubo dațleului, magram gavidea droda, gumbati nicistura sensuarbla. Ardgenil gumbati, aseve hurut mozulebis nanduri ședevria. Როდესაც ინტერიერში ხარ და შიგნიდან უყურებ აი ამ კოლოსალურ ნახევარსფეროს გუმბათს, მასში გაჭრილი 40 თაღოვანი სარკმლიდან შემოჭრილი სინათლე ხალს გჭრის და ისეთი გრძნობაა თითქოს გუმბათი ტაძარს კი არ ახურავს, არამედ ჰაერში ლივდინებს. 1453 წელს ჰაგია სოფიას ქრისტიანული ტაძარი ისლამურ მეჩეთად გადაკეთდა. სწორედ ამ დროს მიუშენეს ტაძარს 4 მინარეც. აი მე-17 საუკუნეში კი გამუდმებული სამხედრო და პოლიტიკური წარუმატებლობებით შეშფოთებულმა სულთან აჰმედმა ალაჰის გულის მოგება სცადა და ჰაგია სოფიას ტაძრის მეტოქედ მის გვერდით გრანდიოზული მეჩეთი ააგო. ბოსფორის სრუტესთან აღმართული განსხვავებული რელიგიის და კულტურის ეს ორი ნაგებობა დღეს შესანიშნავ ანსამბლს ქმნის. ვიდრე ბიზანტიური ტაძრების ინტერიერის მონუმენტურ მხატვრობაზე გადავიდოდე, მინდა არქიტექტურული დეკორის კიდევ ერთ სამშვენისზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. ეს არის ბიზანტიური კაპიტელები. რელიეფური ორნამენტი მცენარეული მოტივებისგან შედგება და მაქმანისებურად აჟურულია. სუკურთმის ღრმა კვეთა შუქჩრდილის მკვეთრი თამაშით შორიდანვე მკაფიო დახსაქმელს ხდის კაპიტელის იერს და საერთოდ ნაქსოვივით გამოიყურება. რაც შეეხება ბიზანტიურ მხატვრობას, როდესაც ქრისტიანულ ტაძარში შედიხარ, უამრავ გამოსახულებას ხედავ. კედლებზე, კამარებზე, სვეტებზე, კანკელზე, ხატებზე. მათი სიუხვე ტაძარს კი ალამაზებს, მაგრამ მათი დანიშნულება მარტო გამშვენება არ არის. ხატის მეშვეობით ადამიანი ქრისტეს მოძღვრების არსს უნდა ჩასწუდეს. ამ თვალსაზრისით ხატწერა წიგნს ჰგავს, მაგრამ მაშინ წიგნი ყველასთვის ხელმისაწვდომი არ იყო. ტაძარში კი ყველას შეეძლო ენახა ხატი. ხატწერას თავისი სახვითი ენა აქვს. ხატვარს შეუძლია დახატოს ისე, როგორც ესმის, როგორც ხედავს და როგორც გრძნობს და ხატმწერს ამის უფლება არ აქვს. ხატმწერმა უნდა თქვას იგივე, რასაც ამბობს წმინდა წერილი. ოღონდ არა სიტყვებით, არამედ ფერებით და გამოსახულებებით. ამჯერად სიტყვა ხატს უფრო ფართო გაგებით ხმარობ. ხატი ფრესკული იქნება ის მოზაიკური თუ მცირე ფორმის ხეზე დაწერილი. ხატი არა ერთი ხელოვანის, არამედ ქრისტეს მოძღვრების, ღვთისმეტყველთა მიერ შემუშავებული და ეკლესიის მიერ დაკანონებული მსოფლმხედველობის ხატრულ ფორმაში მოქცევას გულისხმობს. ხატზე გამოსახული წმინდანი ჩვენს გვერდით მოარული ნაცნობი კი არ არის, არამედ ადამიანი იმ სრულყოფილი სახით, როგორადაც ის ღმერთმა ჩაიფიქრა. ხატზე გამოსახულებას არ აქვს ჩრდილები, რადგან წმინდანი თავად ასხივებს ღვთაებრივ ნათელს, თავადაა სინათლის წყარო. ხატმა უნდა დაგვანახოს ნიწიერზე ამაღლებული და მარადილი. სწორედ ამით განსხვავდება ის ყოფითი ჟანრის სურათისგანაც და კონკრეტული პიროვნების პორტრეტისგანაც. ბიზანტიაში მხატვრობა რამდენიმე მიმართულებით განვითარდა. კედლის მონუმენტური მხატვრობა მოზაიკისა და ფრესკის სახით, ხატწერა, მინანქარი და მინიატურა. დეკორატიულ ფუნქციაზე მეტად მხატვრობამ ბიზანტიის სახვით ხელოვნებაში ხილული ბიბლიის საგანმანათლებლო როლი ითვლება. გამოსახულებებს წერაკითხვის უცოდინარი ქრისტიანებისთვის წმინდა წერილის ეპიზოდები უნდა მოეთხრათ. ხელოვნებაში ახალი რელიგიური მსოფლმხედველობის შესაბამისი წესები ყალიბდება. ამ სახვით კანონთა ერთობლიობას იკონოგრაფია ეწოდება, ბერძნულად იკონოგრაფო, ხატის გამოსახულების წერას ნიშნავს.
Cristianul iconografia adgens sujeturi compozițiebis șemuclebul da cel redacțiebis. Saval debulul da gamat ebiti personajebis vina obas. Criste se dat mindanta gamusahulebis garegnul nișnebis, ozebis, gestebis, atributebis, samosis perebis. Gesticulația kurtxevas, lotsvas, vedrebas, sinanus gamokhatavs. Zeciuris, ქუთაებრივის გადმოსაცემად იკონოგრაფია ხორციელის უგულებელყოფას და მის სანაცვლოდ სულიერის ხაზგასმას ესწრაფვის. წმინდანთა სხეულები სიბრტყობრივია, თითქოს უხორცო, უწონადი, კაცრი და ასკეტური. ფიგურების სანთელსე მსგავსება, რომლის ალი სულიერებით სავსე თვალებიდან ანათებს. მხატვრული ხერხების შერჩევა განაპირობა ქრისტიანობის მიერ სულისა და ხორცის მკაფიო გამიჯნა და სულის მნიშვნელოვანების ხაზგასმის სურვილმა. თუკი ანტიკურ სამყაროში სულიერება და ფიზიკური მშვენიერება ადამიანის ორი განუყოფელი მხარე იყო, ქრისტიანობამ სულიერება ფიზიკურ სხეულს დაუპირისპირა. ბიზანტიელ მხატვრებს იკონოგრაფიულმა კანონებმა შეუზღუდეს ნატურიდან მუშაობა. რეალური მიწიერი გამოსახულება ქრისტიანულ იდეებს არ შეესაბამებოდა. არადა ანტიკურმა ხელოვნებამ რეალიზმის თვალსაზრისით სახვითი ხერხები ისე დახვეწა, გამოსახულებები ისე დამაჯერებელი გახადა, მოცულობები, შურჩრდილები, ფაქტურები, ანატომიური სიზუსტეები, პროპორციები, რა გინდა რა, გაიხსენეთ პომპეის პატრონა. და მთელი ეს მხატვრული მემკვიდრეობა სრულიად უსარგებლო აღმოჩნდა. ქრისტიანულმა ხელოვნებამ ამაღლებული სულიერების საჩვენებლად ანტიკური რეალიზმი დაუნანებლად უარყო და პირობით ხერხებს იმართა. ქრისტიანულ მხატვრობაში პერსპექტივა არათუ უგულვებელყოფილი, არამედ განგებ შებრუნებულიცაა, მაყურებლისკენ შევიწროვებული და სიღრმეში გაგანიერებული. ღვთიური სამყაროს უსასრულობის და სიდიადის საჩვენებლად. უკუ პერსპექტივა მიგვანიშნებს, რომ ღვთიური სამყარო მარადიულია და უკიდეგანო. ჩვენ კი ხატის აქეთა მხარეს მდგომნი ხანმოკლე წუთის სოფლის შვილები ვართ. უკუ პერსპექტივა სიღრმეში იშლება და მის მაყურებელს შიგნით გეპატიჟება. შუა საუკუნეების ბიზანტიური მხატვრობა სიბრტყობრივია, გაყენებული. მოცულობა არა შუქჩრდილითა და ტონალური გრადაციით, არამედ ხაზებით, პირობითად გადმოიცემა. მთელი ექსპრესია სილუეტით, მოქნილი ხაზით, ფერის ტონალობით, მეტყველი თვალებით, ლოცვის, ვედრების, სინანულის გამოხატველი ჟესტებით ვლინდება. მოცულობითი ფორმა სიბრტყობრივით იცვლება, ტონალური გრადაცია ხაზით, რეალური ფორი ღვთაებრივი სინათლით გაბრწყინებული ოქროსფერი. ზოგჯერ სხვა თეთრი, წითელი, ლურჯი ფონი ხდება, მაგრამ ყოველთვის ირეალური ფონი. დავიწყებულია სხეულის ანატომიის ცოდნა. სიგრძეში იწელება პროპორციები, ირღვევა მასშტაბები, პირუკუ ბრუნდება პერსპექტივა. მოდით შევაჯამოთ, როგორ შეცვალა ახალმა რელიგიამ ხელოვნების სახვითი ენა. თუკი ანტიკურში სულისა და სხეულის თანაბარ მნიშვნელოვანება იყო, ქრისტიანულში სული განიწმინდება ხორციელის დათრგუნვის გზით. ანტიკურში სინამდვილის ამსახველი რეალისტური სახვითი ხერხები იყო. ქრისტიანულში იკონოგრაფიით დაკანონებული პირობითი სახვითი ენა. ანტიკური დროის მხატვარი ნატურიდან მუშაობდა. ხატმწერს ნატურიდან მუშაობა ეკრძალება. ანტიკურში შუქჩრდილი ტონალური გრადაციით გადმოცემული მოცულობითი ფორმებია, ხოლო ქრისტიანულში ხაზებით გადმოცემული სიბრტყობრივი ფორმები. ანტიკურში რეალური ფონი, ქრისტიანობამ პირობითი ფონით და ხშირად ოქროსფერით შეცვალა. ანტიკური სწორი პროპორციები ქრისტიანულში დაირღვა. ანტიკური ანატომიური ნიუანსები ქრისტიანობამ მიიწვია.
Anticulis, ori mașta buritana, pardon, bagamo sa huleb, șuris, poacot, șenoba, da, adamianis, șenobi, da, adamianis, mașta buritana, pardon, cristianul și tairua. Tairua, adamianis, gamo sa huleb, șuris, mașta buritana, pardon, radgan, acutai brivi ierarhie, o sa ceva. Anticuri, hazoven perspectivis, tundeți mțdari, intuiți, nișnebi. Cristianul și cu perspectivă ce înțeala. Tak ide verti. Tu ki antiguri xelonebam rgvali khandakebebis siukhvit gvanebivrebs cristianobam rgvali khandakebam kholod dasavlet cristianul khveqnebshi ikhteba. Da aghmosavlet cristianul khveqnebshi sore da im romis imperiis memkvidre bizantiis kulturul qerashi kho sadats Brugali candakebac armartul kerbeptan asociirdeboda or metre sau uneși nike iskrebam surulia dakrzala brugali candakeba da amieridan sculptura aghmosavlet khristianul samqaroshi mkholod simptobrivi pirobitat stilizebuli reliefis sakhit vitardeba Cristianul khelonebam sheimushava ghtismshoblis gamosakhulebis ikonografiuli tipebi Oranta, Lotsuelia, Helit Anit Helah Kovili, Helis Bulebit, Mahure Brisken. Odigitria, Gzis Machuenebeli, Tichobos Maschena Helze Hrmauzis, Mas reprezentațiuli anuț ardgeniti hatițeț odeba. Dadgan Helit Miguanișnevs, Chuil Christeze, Rugurț Hsnis Gzaze. Eleusa, Moalersia, Akhazgas Mulia Sitobo, სიყვარულის განცდა, დედობრივი გრძნობა. Ნიკოპეა, მძლეველი, ბიზანტიის არმიის საწინამძღვრო ხატია. Კიდევ ძალიან ბევრი იკონოგრაფიული ტიპი არსებობს ღვთისმშობლის გამოსახულების, მაგრამ ყველას ვერ მიმოვიხილავთ დღეს სამწუხაროდ. Რა შეეხება ბიზანტიურ მოზაიკას, მოდით გავიხსენოთ. Anticul Hanashi mozaica kvis kenchebit sruldeboda. Magram zveli tseltagretsvis meore pirvel saukuneebshi mozaikosebma gamoigones minis, egret tsodebuli smaltis feradi kenchebis chamosknis teknologia. Tandatanobit es smaltis mozaika kvis kenchebs sheria. Magram gansakutrebul განსაკუთრებულ პოპულარობას სმალტა აღწევს ბიზანტიაში. ამიერიდან მოზაიკა მთლიანად სმალტით სრულდება. სმალტას აქვს პრიალა ზედაპირი, სინათლის არეკვლის, სიმცინის, ელვარების უნარი და ფერის ინტენსიური ჟღერადობა. ოქროსფერი სმალტა კიდევ უფრო აძლიერებს სიმცინს და მთელს ფონს ვიბრაციის ეფექტს ანიჭებს. Tu ki romshi mozaika ziritadat saero shenobebs amkobda kho termebis yatats da satskhovebis sakhlebis momtsro satavsoebis yatats amieridan mozaika monumenturi mashtabebi miigo da vinaidan tazris interieris mtavari partobi sakurtkheveli gumbatsi da kedlebi daikava sakulto mishnelobats sheinzina bizantiuri mozaika shoridan akhmazea gatsveli ამიტომაც აქ კომპოზიციები და გამოსახულებები მსხვილი, მასშტაბური და მონუმენტური. ქალაქ რავენაში მე-6 საუკუნეში აშენებული სან-ვიტალეს ეკლესიის უნიკალურობა მის მოზაიკაშია. მოზაიკის ფერადოვან გამაში ჭარბობს რაღაცნაირი ქორფა, კვახე მწვანე და ოქროსფერი, რაც ინტერიერს საზეიმო ელფერს ძენს. Აფსიდის კონქში გამოსახულია სფეროზე დაბრძანებული უწვერული ყრმა ქრისტე და ორი მთავარანგელოზი. ქრისტესგან მარცხნივ დგას წმინდა ვიტალი მილანელი, რომლის სახელზეც არის აშენებული ეკლესია. ქრისტესგან მარჯვნივ ქტიტორია, ანუ იგივე დამკვეთი, ეპისკოპოსი ეკლესიოსი. მას ტაძრის მაკეტი უკავია ხელში. ქრისტეს ცალხელში აპოკალიპტური შვიდი ბეჭდით დაბეჭდილი გრაგნილი უკავია.
მეორე ხელით კი მოწამის გვირგვინს აწვდის წმინდა ვიტალეს. ფიგურების ფერხთით გამოსახულია ოთხი მდინარე: ტიგროსი, ევფრატი, ნილოსი და იორდანე. და მცენარეები, რაც სიმბოლურად გადმოგვცემს სამოთხის გარემოს. განყენებულ ოქროსფერ ფონზე დეკორატიული მრუდი ზოლების ზემოთ ღრუბლებს აღნიშნავს. ბიზანტიის საიმპერატორო წყვილის, იუსტინიანეს და მისი მეუღლის თეოდორას პორტრეტები ინტერიერში განსაკუთრებით საპატიო ადგილასაა მოთავსებული. საკურთხევლის აფსიდში, მოპირდაპირე კედლებზე. საკურთხეველი ტაძრის უწმინდესი ადგილია. იქ თავსდებოდა ყველაზე მნიშვნელოვანი გამოსახულებები. ორივე პროცესია საკურთხევლისკენ მიემართება. კონქის მოზაიკა ამ კომპოზიციებს თითქოს ქუსლებით ეყრდნობა. გზავნილი ცხადია. საერო ხელისუფლება ზეციური ხელისუფლების მიწიერის საყრდენია. ტაძარში ბიზანტიის სამეფო კარის ბრწყინვალებამ და ფუფუნებამ გადმოინაცვლა. ელვარებს ოქრო, ბრწყინავს ფარჩა, ოქრომკედით ნაქარგი ქსოვილები, მრავალრიცხოვანი სამკაული. იუსტინიანეს ხელში შესაწირი ძღვენი უკავია, ლიტურგიკული ჭურჭელი. მას ამალა უმშვენებს გვერდს. იუსტინიანეს ჯგუფი მთლიანად ოქროს მოელვარე ფონზეა გამოსახული. მწვანეა ნიადაგი. ფიგურები თითქმის ბრტყელია. სამოსის ნაკეცების ქვეშ იჩქმალება სხეულის ფორმები. ნაკეცების გრაფიკული ხაზოვანი დამუშავება ფიგურებს მხოლოდ ოდნავ მინიშნებული მოცულობებით გვიჩვენებს. უნდა აღინიშნოს კოსტიუმების და სამკაულის შესრულების ოსტატობა. დიდი სიზუსტით არის გადმოცემული საიმპერატორო დიადემა. ხარზე დამაგრებული ფიბულა, სამოსლის შემკულობა, ჯვრის და სახარების ყდის მოჭედილობა. ფართო ორნამენტული ჩარჩო თვლებით მოჭედილს ჰგავს და საზეიმოს ხდის სამეფო კარის თვალის მომჭრელი ფუფუნების სურათს. ეს მოზაიკა ფრონტალური კომპოზიციით, რიტმით, მდიდრული სამოსით, მრავალფეროვანი კოლორიტით საზეიმო მსვლელობის შთაბეჭდილებას ტოვებს. მარცხენა ნაწილში გვარდიაა გამოსახული. მათ ერთგვაროვანი სახეები აქვთ პორტრეტული ნიშნების გარეშე. შუაში იუსტინიანეა. მის უკან გამოსახულია ბერძენი მევახშე იულიან არგენტარიუსი, რომელმაც მშენებლობა დააფინანსა. იულიანეს გვერდით წინ ეპისკოპოსი მაქსიმიანეა, რომელმაც დასრულებული ტაძარი აკურთხა. პროპორციები ოდნავ წაგრძელებულია. აშკარა დრაპირების, ანუ სამოსის ნაკეცების ხაზოვანი სიბრტყობრივი გადმოცემა. უგულვებელ ყოფილია პერსპექტივა. საიმპერატორო წყვილის ჯგუფური პორტრეტები განსაკუთრებული დიდებულებით გამოირჩევა. ეს მიღწეულია მრავალფიგურიანი კომპოზიციების საგანგებო გადაწყვეტით. ყველა ფიგურა გამოსახულია ფრონტალურად. ისინი პირდაპირ მაყურებელს შესცქერიან ფართოდ გახელილი დიდი თვალებით. ჰორიზონტალურად გრძივად იშლება მწყობრი, რიტმული, მწკრივი, უძრავი ფიგურებისა. ყველა პერსონაჟი თითქოს ერთ ხაზზეა განსკრივებული, ანუ დაცულია ეგრეთ წოდებული იზოკეფალიის პრინციპი, როდესაც ყველა ფიგურის თავი ერთ სიმაღლეზეა განლაგებული. გამონაკლისია მხოლოდ იუსტინიანეს და თეოდორას ფიგურები. მდიდრული გვირგვინებით და შარავანდებით დამშვენებულები, ისინი სიმაღლით ოდნავ გამოიყოფიან სხვებთან. იუსტინიანეს და თეოდორას კომპოზიციის ცენტრში არიან მოთავსებული, ძვირფასი შესაწირავით ხელში. ეს ძვირფასი შესაწირავი ხასები, ბარძიმები, საკურთხევლისკენ აქვთ მიმართული. თეოდორას პანო უფრო საზეიმოა, ვიდრე იუსტინიანეს ოფიციალური კაცრი ჯგუფი. თეოდორეს მოზაიკაში მეტი თავისუფლებაა, შედარებით უფრო ცოცხალი და ნაირგვარია პერსონაჟების პოზები, თუმცა აქაც ყველა ფიგურა ფრონტალურია და მათი მზერაც სივრცეშია მიმართული. ბიზანტიის იმპერიის აყვავების პერიოდის ამ ისტორიული პირების პორტრეტები ძალიან დიდ საბეჭდილებას ახდენს. არადა იუსტინიანემ უბრალო ჯარისკაციდან
განგლობზა იმპერატორამდე. თეოდორა კი გათხოვებამდე სულაც ცირკის აკრობატი ყოფილა. სანვიტალეს მოზაიკურ პორტრეტებში ჩანს მათი მტკიცე ხასიათი და ნებისყოფა. პროტეჟორის თავად იუსტინიანეს და თეოდორას ეს პორტრეტები არასოდეს უნახავთ, რავენაში არ ჩასულან. ამ სლაიდზე თქვენ ხედავთ ასევე ქალაქ რავენაში სანტ აპოლინარე ნუოვოს ბაზილიკას მეექვსე საუკუნისა. ასეთივე საზეიმო ხასიათი აქვს ცენტრალური ნავის მოზაიკას. ზედა რეგისტრზე სასწაულების და ქრისტეს ვნებების სცენებია. თქვენ აქ ხედავთ პეტრეს ხმობას, საიდუმლოს ერობა, კეთილი სამარიტელი ქალი, იუდას ამბოვი და ასე შემდეგ. აი, სამხრეთი კედლის შუა რეგისტრზე მთავარანგელოზებს შორის ტახტრევანზე მჯდომი ქრისტესკენ თეოდორიხის სასახლიდან 22 წმინდა მოწამეს პროცესია მიემართება. პროცესიას კედლის მთელი სიგრძე უკავია. მოწამეები რიტმულად ერთნაირ პოზებში, ერთგვაროვანი სახეებით არიან გამოსახული. ჩაგვრემანი ახალგაზრდები უწვერულად, ხნიერები კი ჭაღარა წვერულვაშით განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ოქროსფერი ფონი, თეთრი სამოსი და მწვანე ნიადაგი ამ რეგისტრის საერთო კოლორიტს განსაზღვრავენ. თეოდორიხის სასახლე მასშტაბურად უფრო პატარაა, ვიდრე წმინდანთა ფიგურები. ამ ზომის ადამიანები ვერაფრით შეეტეოდნენ მსგავს სასახლეში. აი ამაში მდგომარეობს პირობითი მხატვრული ენის ერთ-ერთი ნიშანი. ჩრდილოეთ კედელზე კლასეს ნავსადგურიდან მომავალ 22 წმინდა მოწამე ქალის პროცესიას წინ ძღვენით ხელდამშვენებული სამი აღმოსავლელი ვარსკვლავთმრიცხველი მოგვი მიუძღვის. პროცესია მიემართება 4 მთავარანგელოზ შორის ტახტრევანზე მჯდომი ჩვილედი ღვთისმშობლისგან. სახვითი ხერხები აქაც პირობითია. აღქმა ფრონტალური, მოცულობები სიბრტყობრივად კონტურული ხაზებით გადმოცემული. აი ამ სქემატურობას მოზაიკის ლიცლიცა ფაქტურა და ხალისიანი კოლორიტი ამდიდრებს. მოწამე ქალების ორნამენტული სამოსი ამ კაცრად რიტმულ ფრიზულ კომპოზიციას დეკორატიულობას ძენს. მოგვები წელში მოხრილან, თაყვანის საცემად მიიჩქარიან. მათი წყალობით დინჯი მოზომილი პროცესია აქ თითქოს ტემპს უჩქარებს და უფრო დინამიკური ხდება. ჰაგია სოფიას კედლის მხატვრობა საუკუნეების განმავლობაში იქმნებოდა. მეცხრე საუკუნის შუა წლებში შესრულდა აფსიდის კონქში გამოსახული ნიკოპეას იკონოგრაფიული ტიპის ღვთისმშობელი ყრმით. წინა პლანზე გამოდის სულიერების სიღრმე. დრაპირება კონტურული ხაზებით გადმოიცემა, მაგრამ სახეები რბილად არის მოდელირებული. პროპორციები წაგრძელებულია. გამოყენებულია უკუ პერსპექტივა. 886-912 წლებში შესრულდა ნარტექსის მოზაიკა ტახტრევანზე მჯდომი ქრისტეს გამოსახულება. ორსავ მხარეს მედალიონებში გამოსახულია ღვთისმშობელი და მთავარანგელოზი, ხოლო ქვემოთ მუხმოდრეკილი იმპერატორი ლეონ მეექვსე ბრძენი. აქ გატარებულია იმპერატორის მიერ ღმერთისგან ძალაუფლების მიღების იდეა. სახეები მკაცრია და ნათელი. სულიერების გადმოცემის შესახებ წარმოდგენა უკვე მკაცრად არის რეგლამენტირებული იკონოგრაფიული კანონებით. ხატმებრძოლეობის შემდგომ ჰაგია სოფიას კედლები კიდევ რამდენიმე კომპოზიციამ დაამშვენა. მეათე საუკუნის მეორე ნახევარში შესრულდა სამხრეთ ვესტიბიულის მოზაიკა, სადაც გამოსახულნი არიან ცენტრში ღვთისმშობელი ყრმით ტახტრევანზე და მათ გვერდებზე მდგომი იმპერატორები იუსტინიანე და კონსტანტინე. კონსტანტინე ქალაქ კონსტანტინოპოლის, ხოლო იუსტინიანე ჰაგია სოფიას ტაძრის მოდელებს უძღვნიან ჩვილებს.
ხის მშობელს. აღტრევანის გამოსახვისას გამოყენებულია უკუპერსპექტივა. კაცრად სიმეტრიული კომპოზიცია კონსტანტინოპოლური სკოლის კაცრი კანონიკის ერთგულია. მოზაიკაში ჩანს ხაზობრივ ორნამენტული სიბრტყობრივი დამუშავების მანერა. აღსანიშნავია კიდევ რამდენიმე მოზაიკა. მე-11 საუკუნისამ კონსტანტინე მე-9 მონომახის და ზოის პორტრეტებით ქრისტე პანტოკრატორის წირაშე. პანტოკრატორი მაცხოვრის გამოსახულების ერთ-ერთი იკონოგრაფიული ტიპია და ყოვლის მკრობელს ნიშნავს. თითქმის ანალოგიურია, ოღონდ კიდევ უფრო ფრონტალური იმპერატორ იოანე მეორე კომნენისა და მისი მეუღლის ირინის საქტიტორო პორტრეტები. ქტიტორი დამკვეთს ნიშნავს, ეს სიტყვა არაერთხელ უკვე ვიხმარე, მაგრამ ონი მაშინაც გითხარით, რომ ქტიტორი იგივე დამკვეთია. ეს წყვილი ჩვილედი ღვთისმშობლის წინაშე დგას. მოზაიკა მე-12 საუკუნეშია შესრულებული. საქტიტორო პორტრეტების ამგვარი სიუხვე ჰაგია სოფიას ტაძარში გვატყობინებს. საერო ხელისუფლება ღვთიურის მიწიერი საყრდენია. ეკლესია და იმპერატორები ხელი ხელ ჩაკიდებულნი სარწმუნოების სადარაჯოზე დგანან და ამით საზოგადოებას მაგალითს აძლევენ. ამიდეის ესთეტური ფორმით წარმოჩენა ბიზანტიის ხელოვნებამ ნამდვილად წარმატებით მოახერხა. მაგრამ ჰაგია სოფიას მოზაიკებს შორის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული, ალბათ მე-13 საუკუნეში შესრულებული, ეგრეთ წოდებული დეისუსის, ანუ ვედრების მოზაიკა. ქრისტე, მის ორსა მხარეს ლოცველი ღვთისმშობლის და იოანე ნათლისმცემლის ფიგურებით. შესრულება ვირტუოზულია. სმალტის კენჭები თითქოს მონასმების იმიტაციას ქმნის. კომნენთა აღორძინების ხანის ეს მოზაიკა პირობითი სახვითი საშუალებების და იკონოგრაფიის დაცვით მუშავდება. პოზები მშვიდია, სილუეტები მოქნილი, ფერადოვანი გამა რბილი ტონალობით ხასიათდება. ქრისტეს სახე მშვიდია, კაცრი, დახვეწილი. თითქოს პალეოლოგთა აღორძინების ხანის ოსტატებს ელინისტური რეალიზმი მოენატრათო. დააკვირდით, როგორ რბილადაა მოდელირებული შუქჩრდილით ქრისტეს სახე. ის ამაღლებული, მაგრამ ლამის რეალისტურია. სამოსი კი კვლავ ხაზოვანი, სქემატური, სიბრტყობრივი, პირობითი და დეკორაციულია, მაგრამ სახე ცოცხალია. წვერი ფაფუკია, გამომეტყველება ადამიანური, სევდიანი და კაცრი. გავა 7 საუკუნე და ბიზანტიური მოზაიკით გატაცებული ავსტრიელი მხატვარი გუსტავ კლიმტი მსგავს მიდგომას გამოიყენებს. ოქროსფერ ლიცლიცა ფონზე ქალის რეალისტური სახე ხელოვნურად გეგონება ჩასმული დეკორაციული ორნამენტების მორევში. ისევე როგორც ქრისტიანობის ოფიციალურ რელიგიად გამოცხადების დროს დაემთხვა მოზაიკაში სმალტის ტექნიკური სიახლე, ასეთივე ინოვაცია განიცადა ხელნაწერმაც. ესე დაემთხვა, რომ პირველ საუკუნეში მანამდე ტრადიციული გრაგნილის ადგილი ყდაში ჩასმულმა აკინძულმა წიგნმა, ეგრეთ წოდებულმა კოდექსმა დაიკავა. წიგნმა მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ქრისტიანობის გავრცელებაში. თავად იმპერატორმა კონსტანტინემ ახლად აგებული ეკლესიებისთვის სახარების 50 ეგზემპლარის დამზადება ბრძანა. ბიზანტიის მონასტრებსა და ქალაქებში სკრიპტორიუმები გაიხსნა, სადაც ხდებოდა ხელნაწერების გადაწერა. კალიგრაფებთან ერთად მხატვრები, კინძავები და ყდის ოსტატებიც მუშაობდნენ ამ სკრიპტორიუმებში. იქვე ამზადებდნენ საწერ მასალასაც, პერგამენტს. პერგამენტი პაპირუსზე უფრო გამძლე გამოდგა და საღებავსაც უკეთ ისრუტავდა. მხატვრები განსაკუთრებით ხშირად იყენებდნენ წითელი ფერის საღებავს, რომელსაც ლათინურად მინიუმი ერქვა. ასე გაჩნდა სიტყვა მინიატიურა, ხელნაწერი წიგნის გაფორმებისა და ილუსტრირების ხელოვნება. სამწუხაროდ ჩვენამდე ძალიან ცოტა ადრეულმა კოდექსმა მოაღწია.
ჯვაროსნები ულმობლად ძარცვავდნენ ბიზანტიურ ბიბლიოთეკებს. ბიზანტიური მინიატურა ანტიკური და აღმოსავლური მხატვრული ტრადიციების ნაზავია. თავსართების და ჩარჩოების ჩახვეული ორნამენტები ხალისიანი ფერადოვანი გამა სწორედ აზიიდან მონაბერი გავლენაა. როსანოს კოდექსი არის მეექვსე საუკუნის ბერძნული მანუსკრიპტი, ანუ ხელნაწერი. ნაწერილია ვერცხლისფერი მელნით ძოწისფერ პერგამენტზე. ეს ფერი რომისა და ბიზანტიის იმპერატორთა ფერად ითვლებოდა, რადგან ზღვის ციცქნა მოლუსკებისგან მისთვის პიგმენტის დამზადება ძალიან ძვირი ჯდებოდა. მნიშვნელოვანი ელემენტი ხელნაწერის გაფორმების შემუშავებულ სისტემაში იყო სახარებისეული სცენების ამსახველი მინიატურები, როგორც ცალკე გვერდზე, ასევე ტექსტში ჩართული. ფიგურების პოზებში, მიმიკასა და ჟესტიკულაციაში ჩანს ვრცლად თხრობის სურვილი. ზოგჯერ სიუჟეტის ორი ეპიზოდი ერთ სცენაშია გაერთიანებული. პერსონაჟის იდენტიფიკაცია, რომ სადავო არ გახდეს, ხატვარი იქვე სახელს მიაწერს ან ისეთ ატრიბუტს მიახატავს, რომ პირის ამოცნობა გაგიადვილოს. ამ სლაიდზე როსანოს კოდექსის საიდუმლო სერობის კომპოზიციაა. დააკვირდით, რამდენად ანალოგიურია რავენას სანტაპოლინარე ნუოვოს მოზაიკის კომპოზიცია. ეს ადრეული იკონოგრაფიული რედაქციაა. უფრო გვიანდელ რედაქციებში ქრისტე არა კიდეში, არამედ ცენტრში გამოისახება. როსანოს კოდექსში არის უკვე კანონად ქცეული ყოველი სახარების წინ ჩართული მახარებლის პორტრეტების სიმბოლოები თურთ. ხარი ლუკას სიმბოლოა, არწივი იოანესი, ლომი მარკოზის, ანგელოზი კი მათეს. აი ამ სლაიდზე თქვენ უკვე ხედავთ რაბულას სახარებას. 586 წელს შექმნილი რაბულას სახარება დღეს ფლორენციაში მედიჩების ბიბლიოთეკა ლაურენციანაში ინახება. ეს არის მინიატიურებით მდიდრულად დასურათებული და ერთ-ერთი ყველაზე ადრეული ბიზანტიური ხელნაწერი. ის გამორჩეულია მისწრაფებით ნათელი ფერების, მოძრაობის, დრამატულობის და ექსპრესიისგან. სახელწოდება მიიღო მისი გადამწერის რაბულას სახელიდან. ფურცლების თავდაპირველი ზომების დადგენა ვერ ხდება, რადგან ნაპირები ხელახალი აკინძვის დროს ყოველ ჯერზე იჭრებოდა ხოლმე. ეს ის პერიოდია, როდესაც ელინიზმის ხელოვნებიდან ჯერ კიდევ შემორჩენილი იყო ცოტა რამ. რაბულას სახარების მინიატურები ამ გავლენას მოცულობითი ფორმებით ამჟღავნებს. მხატვრული ხერხების თვალსაზრისით ეს არის მაქსიმალურად რეალისტურთან მიახლოვებული მხატვრობა, რაც კი შესაძლებელია დეკორატიულობის ფარგლებში. უძველესი ჯვარცმის სცენა ამ ხელნაწერშია დაცული. ეს არის სცენის პირველი ჩვენამდე მოღწეული ვრცელი რედაქცია, სადაც გამოსახულია ასისტავი ლონგინოზი მისი სახელის მითითებით. მინიატურები ნათელი ფერის არის, დინამიკურია, ექსპრესიულია, დრამატულია. ტექსტი მოჩარჩოებულია დახვეწილი მცენარეული და არქიტექტურული მოტივებით. მეოთხე საუკუნეში ევსები კესარიელმა ოთხ სახარებას შორის პარალელური ეპიზოდების საძიებო ცხრილი შექმნა. მინიატურისტებმა ეს ცხრილი დეკორატიულ თაღებში, ეგრეთ წოდებულ კანონებში მოაქციეს. თაღები სვეტებით ამ ცხრილს აჩარჩოებენ. ისინი დეკორირებულია ყვავილებით და ფრინველებით. და დავასრულეთ ბიზანტიის ხელოვნებაზე საუბარი, გადავედით რომანულ ხელოვნებაზე. რომანული ხელოვნების საკითხები, ისტორიულ-კულტურული და სოციალური კონტექსტი, და შემდეგ ძეგლების ჩამონათვალი არის ამ სლაიდზე, მაგრამ ჩვენ მაინც თანამიმდევრულად ვიყვებით ამ საკითხებს. მეათე საუკუნის ჩათვლით დასავლეთ ევროპაში ხალხთა დიდი გადასახლება მიმდინარეობს. ეს ხანა მიწების დანაწილებისთვის გაუთავებელი ომებით და ბრძოლებით აღინიშნება. დაკავებული ტერიტორიების შესანარჩუნებლად ფეოდალებს კარგად გამაგრებული ციხესიმაგრეები უნდა აეგოთ. აი ერთ-ერთ საფრანგეთის ტერიტორიაზე მდებარე კარკასონის ციხე ქალაქს ამ სლაიდზე ხედავთ.
მეთერთმეტე მეთორმეტე საუკუნეების დასავლეთ ევროპული საკულტო არქიტექტურა სწორედ იმ თავდაცვითი ნაგებობების იერს ატარებს. მეთერთმეტე მეთორმეტე საუკუნეებს მოგვიანებით მეცხრამეტე საუკუნეში რომანული ხანა ეწოდა, როდესაც მეცნიერებმა შეამჩნიეს, როგორ გავს ამ დროის არქიტექტურა რომის იმპერიის ხუროთმოძღვრებას. მძიმე დამიწებული პროპორციებით, ყრუ დაუნაწევრებელი პირქუში კედლებით, ნახევარწრიული თაღებით, არქიტექტურული მასების მკაფიო განაწილებით. რომანული ტაძრის ქვის განიერი კედლები მიუდგომელ ზღუდეს წააგავს. სიმძიმის გამო კედელი სქელია, მასიური, ხოლო იშვიათად შორიშორს გაჭრილი პატარა ნახევარწრიული სარკმელები ზომაში პატარაა. მომცრო ესეთი ნახევარწრიული ფანჯრები სათოფურებს უფრო მოგვაგონებს, ვიდრე სინათლის წყაროს. ამ სლაიდზე წარმოდგენილი ბაზილიკები საგამოცდო პროგრამაში არ შედის, მაგრამ მუასაკის და ვორმსის წმინდა პეტრეს ბაზილიკებს გოთურ ხანაში იმდენი რამ მიაშენეს, იმდენი რამ მიემატა, რომ მათი ფასადები სუფთა რომანული არქიტექტურის მაგალითად არ გამოგვადგება. ამიტომ რომანული ხუროთმოძღვრების სახასიათო ნიშნების საჩვენებლად რამდენიმე სხვა ნიმუშს მივმართავ კიდევ. რომანული ტაძრის ბნელი ინტერიერი ბნელი იქნებოდა, პატარ-პატარა ფანჯრების შიგადაშინ ზუსტად იყო გაჭრილი, ხო? აი ეს ბნელი ინტერიერი შიგ შესულ ლოცველზე არა საზეიმოდ, არამედ დამთრგუნველად მოქმედებს. რომანული ეკლესია ადამიანს მიტევების იმედს კი არ ანიჭებს, არამედ ცოდვებისგან მოსალოდნელ სასჯელს უხადის თითქოს. განივი ნავის, ეგრეთ წოდებული ტრანსეპტის გამო რომანული ბაზილიკის გეგმა ლათინურ ჯვარს დაემსგავსა. აღმოსავლეთ-დასავლეთ ღერძზე დაგრძელებული მკლავით. ნავების გადაკვეთაზე კოშკი აღიმართა. როდესაც ტაძარს გარედან უყურებ, უკვე ხვდები ინტერიერში როგორი სივრცე დაგხვდება. აი ახლა კი უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ მუასაკის წმინდა პეტრეს, ან როგორც მას ფრანგები ეძახიან, სენ პიერის ტაძარზე. მარცხენა ფოტოზე აი რომანულია ეს პორტალი, საზეიმო კარიბჭე, ხოლო გვერდით გვიანდელი დანამატი გოთური ნაწილით ჩანს მაღალი შეისრული სარკმელები. მაგრამ ჩვენთვის ახლა უფრო საინტერესო პორტალის, ანუ დეკორატიულად გაფორმებული საზეიმო კარიბჭის ტიმპანის რელიეფური დეკორია. ტიმპანი შესასვლელის თავზე სამკუთხა ნახევარწრიული არეა, სადაც რელიეფი თავსდება ხოლმე. სკულპტურული დეკორი ტრადიციულად რომანული ტაძრის პორტალს და კაპიტელებს ამშვენებს, თორემ ფასადი უმეტესად გლუვია და უდეკორო. ტიმპანის რელიეფი ქრისტეს დიდებას წარმოგვიდგენს. არე გადაჭედილია, თავისუფალი სივრცე ფაქტობრივად არ არის დარჩენილი. ცენტრალური ჯგუფი წარმოადგენს დიდების ორეულში გამოსახულ ქრისტეს და მის ორსავ მხარეს ანგელოზებს და მათ გარშემო მახარებელთა სიმბოლური გამოსახულებებია: ლომი, არწივი, ხარი და ანგელოზი. ეს ცენტრალური ჯგუფი პლასტიკურადაც გამოიყოფა. აქ რელიეფი მეტად არის გამოწეული წინ, სხვილია და უფრო აქცენტირებულია გარშემო გამოსახული 24 ბრძენი ბერიკაცის მომცრო ფიგურის ფონზე. ბერიკაცების მჭიდრო რიგი შუქჩრდილის დანაწევრებული ინტენსიური თამაშით ხასიათდება. ბერიკაცების ფიგურები ერთგვარ ორნამენტულ ფონს უქმნიან თავად გამოსახულებას. მათი ფორმების პულსაციის ფონზე ცენტრალური ჯგუფის მსხვილი ფიგურები უკეთ აღიქმება. რელიეფის სიმაღლე პერსონაჟების ხასიათის და მოცულობის გამოსავლენად კი არ არის გამოყენებული, არამედ შუქჩრდილის თამაშის ინტენსივობისთვის, რასაც ასევე აძლიერებს მოუსვენრად გაღუნული დისპროპორციული სხეულები. ქრისტეს ფიგურა ზომით ყველა დანარჩენს აღემატება. მასშტაბით აქ ღვთაებრივი იერარქიაა გადმოცემული. მუასაკის ტიმპანის ქანდაკებისთვის დამახასიათებელია დრამატიზმი და სახეთა ექსპრესიულობა და ამავე დროს პირობითობის შენარჩუნება. ფიგურები წაგრძელებულია, გრაფიკულად ხაზოვანი, სიბრტყობრივი, ორნამენტულად, დეკორატიულად დამუშავებულ კომპოზიციაში ჩნდება დინამიკა. დრაპირებაც დეკორატიული, ხაზოვანია. შეიძლება ითქვას, რომ რომანულ ქანდაკებას გარკვეულწილად
arcaulova axasiatebs am asociatsias kompozitsiis mkatsri simetriuloba tsamparebs rogor fikrobt ratoma moasakes tsminda petres reliefebi frizze aiseti kotita damjdari proportsiebis holo svetebze წაგრძელებული პროპორციების. ქანდაკება არქიტექტურულ ფორმას არის მორგებული. ფიგურების ელეგანტური დისპროპორციულობა, ტეხილი ფორმების ხაზოვანი დამუშავება, უხერხული არაბუნებრივი პოზები, მეტყველი ჟესტები, მათ რელიგიური გრძნობები თავსებს და დრამატულ ექსპრესიას ძენს. სამოსის ქვეშ არ იგრძნობა ფიგურის მოცულობა. პორტალის გვერდებზე გამოსახულ წმინდანთა ფიგურები პლასტიკურად გაღუნული პოზით ხასიათდება, თითქოს ცეკვავენ. ისინი იმდენად ექსპრესიულია, რომ კიდევ უფრო აძლიერებს პორტალის რელიეფების საერთო ემოციურად მოუსვენარ ხასიათს. აქ კარიბჭის კოლონებზე მათი გამოსახვა შემთხვევითი არაა. წმინდანები ეკლესიის საყრდენს, ბურჯს წარმოადგენენ. აზრების მორთულობას პირველ რიგში დიდაქტიკური, მორალისტური დანიშნულება ჰქონდა. მე-11 საუკუნის თეოლოგიურმა დებატებმა გამოიწვია ეკლესიის გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ საეკლესიო ხელოვნებას არამხოლოდ უნდა გაენათლებინა მრევლი, არამედ მორალურად დაეშინებინა კიდეც, დაერიგებინა, ჭკუა ესწავლებინა. ანგელოზის და ეშმაკს შორის ბრძოლა რომანული ხელოვნების რჩეული თემა. რომანულ სკულპტურაში ფეხს იკიდებს ხალხური ფოლკლორიდან, ზღაპრებიდან, იგავებიდან, ანდაზებიდან ნასესხები ფანტასტიკური მახინჯი არსებები. ბესტიები, ჭინკები, ქიმერები, ასპიდები, ბასილისკოები. ისინი მორწმუნეებს აფრთხილებენ, აი რა გელით კარგად თუ არ მოიქცევით. გროტესკული ნაივური პერსონაჟები დისპროპორციულობით და უტრირებული ნაკვთებით ხასიათდებიან. ტაძრის სკულპტურული დეკორი ერთმანეთს უთავსებს მშვენიერს და მახინჯს, წმინდას და უწმინდოს, სამოთხეს და ჯოჯოხეთს. ასე შეგვახსენებს ის, რომ ცხოვრება სიკეთის და ბოროტების ბრძოლის ველია. ასეთია შუა საუკუნეების ხელოვნების მთავარი გზავნი. ვორმსის კათედრალი 1061-1224 წლებში აგებული გერმანიაში. მაშინ, როდესაც საფრანგეთში უკვე გოთური სტილი დამკვიდრდა, გერმანიაში კვლავ რომანული ტაძრები შენდებოდა. რომანულ ხანას გერმანიაში ოტონთა დინასტიის ხანასაც უწოდებენ. ვორმსის კათედრალი აგებულია ქვიშაქვისგან. მასიური კოშკები მას ციხესიმაგრის პირქუში ერთს ანიჭებენ. გეგმაში ყურადღებას იპყრობს ცირედ შვერილი ტრანსეპტი. ტრანსეპტი განივი ნავია შეგახსენებთ. ვორმსის ტაძარში განსაკუთრებულად გამოვლინდა არქიტექტურული მასების მკაცრი სისადავე, დეკორატიული თაღედები და ძუნწად გაჭრილი სარკმლები. სარტყელებად მიუყვება ფასადებს ეს თაღედები და სარკმლები და გეომეტრიული ფორმების მთლიანობას არ არღვევს, პირიქით ხასაც უსვამს. შენობის კორპუსი საკუთარ თავშია ჩაკეტილი სწორი ფორმების მეშვეობით. აქ არქიტექტურა არ იკარგება დეკორატიულ პლასტიკაში, როგორც ეს გოთურ ტაძრებშია. რომანულ არქიტექტურაში ჩაისახა ბარდულით დეკორირებული წრიული სარკმელი პორტალის თავზე. ხედავთ მარჯვენა ფოტოზე. მაგრამ აქ ის ჯერ კიდევ მცირე ზომის არის. აი ამ სლაიდზე მარცხენა ფოტოზე კარგად ჩანს, რამდენად პატარაა ვარდული. გოთიკურ არქიტექტურაში ის ლამის მთელ ფასადს დაიკავებს. დააკვირდით რომანულ ინტერიერს. ცენტრალური ნავი გვერდითა ნავებისგან ნახევარწრიული თაღების რიტმული ჯაჭვით არის გამოყოფილი. თაღების საყრდენი ბურჯები არის მსხვილი, ძლავრი და ტლანქი, მკაცრად გეომეტრიული სწორკუთხა ფორმის. გოთიკა ამასაც შეცვლის. მომდევნო სლაიდზე თქვენ ხედავთ ილის კათედრალს, მე-12 საუკუნის მეორე ნახევრისა,
ინგლისში. Romanului Hanis, Inglisis, Helovneba, Misi, Evoluția, da, Hasiati, Europis, Hakwek, Nebis, Helovnebis, Dan, Bravali, Specificuri, Kavis, Eburebit, Gamu, Ičeuda. U pirvele scovnisa, Masir, Tuliam, Kapio, Zvari, Gavlo, Romanul, da, Gotur, Harul, Sistemet, Shoris. Ase magalitet, Gotik, is pirveli konstrukciul element, ebi Inglisi, Adreve, Chaisa, Hametor, Metesaukonis, Dasat, Sveshire. Anu, mașin, rodeset, Zog Europul, pe care și românul, folot persi, chitem, da, o am dus englezii, upe, atui se bulio. Mețamete sau une și gotica englezii, acu au bis period zganit, dismagram, rigi românul, elemente, visa, lamis metod, mete sau unem de inarciune, psicios, risunare, anova. Tama mi ciana picre, vizda, zveli tradiție, vizda, nar se boba, dama hasia tebe linișania, englezii și o sau cu nebis halonebisa. E zar țari ca să acuere, tu englezii conservativ hasiați ca vitualizare. Englezii și halonebis meore sa hasiată tuiseba, dar gebis arată na barigan vitareba. Când dacă bam englezii și vermiho, i se tica v celeba, robot continentul Europei. Când dacă bam zogger, cândeba holme englezii adrebze, zogger zunzat, zogger uhuat magram, misi gamuk ene ba mainz arhitecturul ieris decorațiul gamșoane ba sem sahure boda, da ar konda damu uki de beli hasiat. Inglisis romanul tazreb sa hasiat ebt arhitecturul forme bi si uhve, rad lamis anac evrebs masebs. Samagiero siluetit schovel hatuloba sidzez. Ilist azarși gasa kutrebul efekt skmnis dasavlet fasadis mraval jarusiani koshkebis čkupi. Ციხესიმაგრესთან ასოციაცია იქნება ასევე თავარი კოშკის არა კარვისებური, არამედ კონგურებიანი ბრტყელი გადახურვა. ტაძრის განივი კორპუსი გაჯერებულია ღია და ყრუ სარკმელების და თაღედების იარუსებით, რითაც ფასადი მძიმედ არ გამოიყურება. არქიტექტურული მასების და სიბრტყეების დანაწევრებაში უკვე იგრძნობა გოთიკის პრინციპების გაჩენა. მაგრამ თუ რომანული ტაძრის გარე მასები ძირითადად არქიტექტურული დეკორით არის დანაწევრებული, ანუ არქიტექტურულ დეკორში იგულისხმება სარკმელი, ნიშა, თაღი, პილასტრი და სხვა, ხო? გოთიკის ხანაში ამას მეორე სკულპტურული დეკორიც დაემატება. მოდით ახლა შევაჯამოთ რომანული ბაზილიკის დამახასიათებელი ნიშნები. ესე იგი, ეს არის გეგმაში ლათინური ჯვარი წაგრძელებული აღმოსავლეთ-დასავლეთ მკლავით, კედლის სიმძიმე და მონოლითურობა, Irkuși sibrtre, sisadave, monumenturi, daunnațevrebeli formebi, laconuroba, masiuroba, reliefuri decori simțire, romanului tazris saltoli națelebi, arebumis de arga de edine băieț, mai ce ogoz gotur tazar, și arame damuki de bel mase bădavic nebam, capio de natuat. Romanul tazris mase bicneam, zlavr, mcuroiu, mcicem, zimem, ar materialul organismus. Amit romanul folosit măsureba, upro mama ca s-o sațui s-o ahloteba. Și dar ebit musubu, makmanibit, danac eurebu, sași atorcmil, kalu, gotur arhitectura sta și dar ebit. Da, i gada vedit, gotur helovne baze, periodizația, sveta, tadreul gotica metormete sau pune, canvitarebul gotica metamete, metfutmete sau pune, vida, Viani gotica, metodmete, metodmete sau unele. Sakit heps agar miuba, tana minte rulet scambi hila poez. Metodmete sau unidan, romanul este stili, șețuela goturma. Galavnita arhebi, ce mezgudul, kalakebi, ci drud da sahda, da sulobis gamo. Kalak și mica, gasa cu trebit pasota. Შენობები სიმაღლეშიც ავიდა რომ მიწა ეკონომიურად და მაქსიმალურად გამოიყენებინათ. ქალაქის მთავარი ტაძარი ყველაზე მაღალი დომინანტური უნდა ყოფილიყო და ისიც სიმაღლეში გაიწელა. სხვადასხვა დროს ადამიანებს ერთი და იგივე მოვლენისადმი სხვადასხვა დამოკიდებულება აქვს. აი მაგალითად იმას რაც ჩვენში დღეს აქტუალურობას იწვევს სიმსუბუქით და ელეგანტურობით გოთიკურ არქიტექტურას აღოზინების ხანაში დამამცირებელი სახელი უწოდეს. Gotica. Gotebi barbarosulit omis sahelia. Da italiul moazrul unevs, metormete, metormete sau unevis arhitecturul stilic,
ურთიერთობების პრინციპების წინააღმდეგ ჩადენილ ბარბაროსულ დანაშაულად მიაჩნდათ. რატომ? რა არის ურთიერთობების მთავარი საწყისი ელემენტი? კედელი. გოთიკის სტილის არქიტექტურაში კედლის სიბრტყე, როგორც მძლავრი ზღუდე, ქრება. კიდეც არის და არც არის. ანუ უფრო ზუსტად კი არის, მაგრამ არ ჩანს. კარკასად ქცეული კედელი ისე იმალება კონტრფორსების და არკბუტანების ნეკნებს მიღმა, ისე იკარგება თაღების, ნიშების და ქანდაკებების სიუხვეში, სიგანეში ისე თხელდება, სიმაღლეში ისე იწელება, ვიტრაჟული ვარდულებით და შეისრული სარკმლებით ისე იხსნება, რომ ვერ გაარჩევს სადა შენობა საყრდენი, ვერ ხედავ როგორ არის განაწილებული ნაგებობის არქიტექტურული მასები. თუკი სკულპტურული დეკორი რომანული ტაძრის უმეტესად დასავლეთ ფასადს ამკობდა, გოთიკურ კათედრალებზე ქანდაკების სიუხვე შუქჩრდილის სტიქიური თამაშით ჟრუანტელი ვიწრულის კედლებს, ტაძარს აჟურულ მაქმას ამსგავსებს. გოთიკურ ტაძარში არქიტექტურაც კი ქანდაკებას ემსგავსება, სიბრტყე ქრება, მოძრაობას იწვევს. ერთი ფორმა მეორეში გადაედინება, იმდენად პლასტიკურია ხუროთმოძღვრული ელემენტები. გოთიკური კათედრალი ერთი დიდი კოცონის ალებივით მოუსვენრად ღვთის სახეებს მაღლა მიფარფატებს და ნემსივი წამახული შპილებით ერჭობა ცას. გასაგებიც არის, რატომ ეწოდა განვითარებული გოთიკის პერიოდს ცეცხლოვანი. წეღან რამდენიმე ტერმინი ვიხმარებ და მოდით სათითაოდ განვმარტოთ. რომანული ტაძრის კედლებს ქვის მძიმე თაღოვანი გადახურვა უნდა ეზიდათ. ამიტომ რომანულ ტაძარს განიერი მასიური კედლები აქვს. აი გოთიკამ ხის მსუბუქი გადახურვა გამოიყენა, ამიტომ კედელმა ამოისუნთქა, წელში გაიმართა, სიმაღლეში გაიზარდა, მაგრამ ცისკენ აწოწილს საყრდენი დაჭირდა. და აი ეს ფუნქცია კონტრფორსმა იწვია. კონტრფორსი კედლის დამხმარე საყრდენია, ერთგვარი ყავარჯენი. კონტრფორსები რიტმულად მიუყვებიან გოთური ტაძრის კედელს და აი არკბუტანი ჰაერში გამოკიდებული ნახევართაღივით არის. ის კონტრფორსს და ნაგებობის კედელს ერთმანეთთან აკავშირებს. რაღიღა კედელს დატვირთვა მოაკლდა, ფანჯრებიც გაიზარდა. არაბული ხუროთმოძღვრებიდან შემოჭრილი გავლენით თაღებსა და სარკმლებს შეისრული ფორმა მიეცა. თუ კი დამიწებული პროპორციების მქონე რომანულ ნაგებობას ნახევარწრიული ფანჯრები ჰქონდა, ხო, იმ ნახევარწრეს მზერა ღიობს ზემოთ მიუყვებოდა, ნახევარწრეს მოხაზავდა და კვლავ დავლა მიწისკენ ეშვებოდა, ხო? აი ამის საპირისპიროდ ვერტიკალურად აზიდულ გოთიკურს სწორედ შეისრული ღიობი მოუხდა. მზერა ორივე მხრიდან მაღლა მიიწევს და წამახული წვერი ამ ზერას ცისკენ მიმართავს ატყორცნის პირდაპირ. გოთური ნაგებობის ნაწილების პროპორციული თანაფარდობა შეთანხმებულია და ჰარმონიული. გოთური ტაძრის ფასადი უზარმაზარი წრიული ფანჯრით, ვარდულით დამშვენდა, რომელსაც ფერადი მინით შექმნილი ვიტრაჟი ამშვენებს. გარედან შემოსული მზის შუქი ტაძრის ინტერიერში ფერაცხივებად იღურება და საზეიმო განწყობას ქმნის. ვიტრაჟი ამშვენებს შეისრულ სარკმლებს და გრანდიოზულ ვარდულებს, მაგრამ მას მხოლოდ განათების ან დეკორის ფუნქცია კი არ აქვს. თუ კი ბიზანტიაში ძველი და ახალი აღთქმის სიუჟეტებს მოზაიკა და ფრესკა გადმოგვცემს, გოთიკურ ტაძარში ხილული ბიბლიის როლს ვიტრაჟი ასრულებს. ფერადი მინით აქ მთელი სცენები, მთელი კომპოზიციებია გამოყვანილი. და აი ამ ფერადი მინით ნამბობი ეპიზოდები ერთმანეთის გვერდით ჭიდროდ ლაგდება. ამიტომ შორიდან ისინი ერთიან გრანდიოზულ ორნამენტად აღიქმებიან. თითქოს ძვირფასი თვლებით აელვარებული ვიტრაჟი გოთიკური კათედრალების ნამდვილი სამკაულია. ბიზანტიაც იყენებდა ფერად მინას, ხო? სმალტის მოზაიკა ბიზანტიის მონუმენტური მხატვრობის უმნიშვნელოვანესი დარგია. და აი გოთიკაში ფერადი მინის ვიტრაჟი ხდება გოთიკურ ტაძრის ასეთივე სავიზიტო ბარათად, როგორც მოზაიკა ბიზანტიისა. სარკმელი ზომაში გაიზარდა, ამაღლდა და ინტერიერი გაანათა. ამიტომაც არის, რომ თუ რომანულ ტაძარში
bnel chamukhebul tazarshi shedihar da danskunvelad mokmedes chenze is sibnele gotikuri tazari pheradi shupit aelvarda da vevrad upro iseti mintevebeli da damaimedebeli emotsiuri zemokmedeba aqs gotur tazars. Idem ერთი თავისებურება, რაც გოთურ ნაგებობებს განსაკუთრებულ იერს აძლევს, მაღლა აწყორხსნილი ნერვიურებიანი კამარა. Ნერვიურები ერთგვარი ნეკნებია, რომლებიც ამ კამარის ჩონჩხს, კარკას წარმოადგენს. Ამ სლაიდზე უკვე მაღალი გოთიკის პერიოდის ნერვიურებიანი, უკვე განვითარებული გოთიკის პერიოდის ნერვიურებიანი კამარაა, მაგრამ მანამდე გოთურმა სტილმა განვითარების თავისი გზა უნდა განვლოს. Თავის დროზე თანამედროვეებმა ამ სტილს opus franci genu, ანუ ფრანგული ნამუშევარი შეარქვეს. Ადვილი მისახვედრია, სად იშვა და საიდან მოედო ის მთელს ევროპას. Პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ნოტრ-დამი, როგორც მას ფრანგები უწოდებენ, გოთიკის ერთ-ერთი ადრეული ნიმუშია. მე-19 საუკუნეში მის გარშემო უამრავი ხუხულა ყოფილა მიშენებული. ტაძარი ძლივსღა ჩანდა და ის დაზიანებული და გაჭვარტული. ნაგებობა პარიზელებს სამარცხვინოდ მიაჩნდათ. დანგრევაც დაუპირეს, მაგრამ 1831 წელს გამოვიდა ვიქტორ ჰიუგოს რომანი პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი. რომანმა ფრანგებს ტაძრის მნიშვნელობა შეახსენა. ის არათუ არ დაანგრიეს, გაწმინდეს, აღადგინეს და ეს შედევრი მსოფლიოს დაუბრუნეს. Ასე გადაარჩინა ლიტერატურამ არქიტექტურა. Ეს ფოტო 2019 წლის ხანძრამდეა გადაღებული. დღეს მთელი მსოფლიო სულგანაბული ელის კათედრალის აღდგენას. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი აღმართულია კონძულ სიტეზე, რომელსაც პარიზის შუაგულში ქმნის მდინარე სენის ორი ტოტი. ტაძრის მშენებლობის ინიციატორი იყო ეპისკოპოსი მორის დესიული. Ლუდოვიკო მე-17 კი მას ყოველგვარ დახმარებას უწევდა. Სხვა გოთურ ტაძართა შორის პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი მკაცრი დიდებულებით გამოირჩევა. Კედელს ჯერ კიდევ შენარჩუნებული აქვს მძლავრი მასა, განსაკუთრებით ქვედა ნაწილში. ინტერიერი ჯერ არ არის ისე უხვად განათებული, როგორც მოგვიანო გოთური ტაძრები. Პარიზის ნოტრ-დამი ფრანგული გოთიკური არქიტექტურის ერთ-ერთ ყველაზე დახვეწილ ნიმუშად ითვლება. თუმცა მას არ აქვს გოთიკისთვის სახასიათო სიმსუბუქე და სინარნარე. სამაგიეროდ აქ მიღწეულია სხვადასხვა დარგის სინთეზის ჰარმონიული გადაწყვეტა. Სკულპტურა, ურიცხვი ჩუქურთმიანი დეტალი და ვიტრაჟი ორგანულად ერწყმის არქიტექტურას და მის განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს. პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი ასევე ერთ-ერთი პირველი შენობა იყო მსოფლიოში, სადაც კედლების გასამაგრებელ კონტრფორსებში ეგრეთ წოდებული არკბუტანები, მფრინავი თაღები გამოიყენეს. თავდაპირველ პროექტში არკბუტანების აყვანა გათვალისწინებული არ იყო, თუმცა მშენებლობის დაწყების შემდეგ კედლების სიმაღლეში სულ უფრო ვიწროვდებოდა, თხელდებოდა და მათზე სიმძიმის ზეწოლის ნიშნები გაჩნდა. დამატებითი რღვევის თავიდან ასაცილებლად აუცილებელი გახდა საყრდენების დამატება. Რაც შეეხება ტაძრის არქიტექტურულ ტიპს, ის ხუთნავიანი ბაზილიკაა. მასიური სვეტებით და მძიმე კედლებით, ჯერ კიდევ რომანულ ყაიდაზე ჩაფიქრებული. გარშემო აქვს 37 კაპელა, ანუ მცირე სამლოცველო. Ტრანსეპტი, ანუ განივინავი, მიწის დონეზე უდნავ გამოიყოფა გეგმიდან. Ის მეორე სართულის დონეზე იკვეთება მხოლოდ. Ამით ტაძრის შიდა სივრცე ერთიანი ხდება. დასავლეთ ფასადის კომპოზიცია რამდენიმე ჰორიზონტალურ იარუსად არის დაყოფილი და მკაცრად სიმეტრიულია. პორტალს ამშვენებს სამი შიგნით შეღრმავებული შეისრულ კამარიანი კარიბჭე. მათ თავზე 28 ბიბლიურ მეფეთა მწკრივია, რომლებიც ღვთისმშობლის და ქრისტეს წინაპარ იუდეის მეფეებს წარმოადგენენ. ამ წკრივს მეფეთა გალერეას უწოდებენ. მეფეთა გალერეის ზემოთ შუაში ვიტრაჟიანი ვარდულია. ვარდულის ორსავ მხარეს ორმაგი სარკმელია. კიდევ უფრო ზემოთ სარკმლების თავზე არის მაღალი და ნარნარი სამყურა ფორმის
ჩუქურთმებით მორთული კამაროვანი გალერეა, წვრილი და ფაქიზი აჟურული სვეტები. Da bolos pel pasat saburguinebs ori gaumtavrebeli masiuri koshki 68 metriani. Am or koshks shoris datobul sirtseshi ukan mochas tsvrili shpili, anu transeptis da centraluri navis gadakvetaze agebuli koshkis tsveti. Kho es shpili. Es koshiki transeptis kho da kho ფასადის გაფორმებაში დიდ როლს ასრულებს ქანდაკება. ეს განსაკუთრებით ჩანს პორტალების გაფორმებაში. ცენტრალურ პორტალზე გამოსახულია რომანული და გოთიკის ეპოქის შემოქმედთა ერთ-ერთი საყვარელი სიუჟეტი, საშინელი სამსჯავრო. მაგრამ უკვე შეიცვალა ფიგურების დამუშავება. პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის ფიგურები მეტად ხორცშესხმული, დამაჯერებელი და მოცულობითია. უხვად გამოყენებულია დეკორატიული ჩუქურთმა, მცენარეული და გეომეტრიული ორნამენტებით. ყველა მათგანისთვის დამახასიათებელია პლასტიკურად მოცულობითი ფორმის შეთავსება აჟურულ მაქმანისებურ კვეთასთან. აღსანიშნავია ფანტაზიით და იუმორით შესრულებული გარგულიების ქანდაკებები. ისინი რომანული ქიმერების და ბესტიების შთამომავლები არიან და დეკორატიული და დიდაქტიკური ფუნქციების გარდა თავსებით პრაქტიკული დანიშნულებაც აქვს. ამ გროტესკული გარგულიებით წვიმის წყალსაწვეტი მილებია შენიღბული. ტაძრის ინტერიერი შთამბეჭდავია. გრანდიოზული შუა ნავის შიდა სივრცე ბატონობს გვერდითა ნავების დაბალ და ნაკლებად განათებულ სივრცეზე. ინტერიერი ისევე როგორც ფასადი გამსჭვალულია საზეიმო მკაცრი დიდებულებით, მაგრამ მისი არქიტექტურული რიტმი უფრო ზეაღმართულია და მატერიალური სიმძიმე ნაკლებად შეიგრძნობა. ცენტრალური ნავის შიდა კედლები სამ ნაწილად არის დაყოფილი. ქვედა შედგება მასიური და დაბალი ბურჯებისგან, რომლებიც ცენტრალურ ნავს გამოყოფენ გვერდითებისგან. რაც უფრო მაღლა იარუსი, მით უფრო მოხდენილია, წაგრძელებულია ფანჯრების და თაღების პროპორციები. ცენტრალური ნავის სიღრმეში მოთავსებულია საკურთხეველი, განათებული სანთლების და ვიტრაჟების არაჩვეულებრივი ათინათები. გოთური ტაძრის ინტერიერის აღქმისას ნათლად გრძნობს სივრცობრივი ფორმების და რიტმების მხატვრულ ზალას და სილამაზეს. პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის ვიტრაჟები ამ დარგის ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუშია. ფოთაშორის პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში დგას თანამედროვე ქართველი ხანდაკებლის უჯი ამაშუკელის მიერ შესრულებული აი ეს ტრაპეზი, რომელსაც ახლა სლაიდზე ხედავთ. და გადავედით რუანში. საფრანგეთის ქალაქ რუანის კათედრალი მსოფლიოს ყველაზე მაღალ შენობად ითვლებოდა, ვიდრე ეს წოდება მას გერმანიის კიოლნის კათედრალმა არ წაართვა. რუანის კათედრალი ცეცხლოვანი გოთიკის სტილს მიეკუთვნება. მიაქციეთ ყურადღება ინტერიერში ცენტრალური ნავის შეისრული თაღების საყრდენ კოლონებს. ისინი მასიურ, ერთიან ბურჯებს კი არ წარმოადგენენ, როგორც პარიზის ღვთისმშობლის ტაძარში, არამედ თითქოს წვრილი სვეტების შეკრულ კონას. გარდა ამისა, ქრება კაპიტელები და სვეტი პირდაპირ უწყვეტა დაუბრკოლებლად გადაედინება ნერვიურებში. ამით ინტერიერი დაუნაწევრებლად, ერთი ამოსუნთქვით ზესტრაფულად გამოიყურება. მზერა აი ამ სვეტებს ისე მიუყვება, თითქოს მისრიალებს სწრაფად და დინამიკურად. ცნობილმა იმპრესიონისტმა კლოდ მონემ 40-მდე ფერწერული ტილოსგან შემდგარი მთელი სერია შექმნა. მონე იკვლევდა, როგორ იცვლის ფერს საგანი წელიწადის სხვადასხვა დროს, ის სხვადასხვა მონაკვეთში და სხვადასხვა განაცებით და აი ამ კვლევაში მან რუანის კათედრალის ხედები შექმნა. და გადავედით ნაუმბურგზე. ნაუმბურგის წმინდა პეტრეს და პავლეს კათედრალი გერმანიაში მე-13 საუკუნის შუა წლებში აიგო. საერთოდ გერმანიაში გოთიკა უფრო გვიან ჩაისახა ვიდრე საფრანგეთში, ცხადია და უმეტესად ფრანგი ოსტატების გამოცდილების საფუძველზე. გერმანიაში გოთიკამ თვითყოფადი ხასიათი გამოიმუშავა. თვით ტაძარი სამნავიანი ბაზილიკა ტრანსეპტით და ოთხი კოშკით.
ნაუმბურგის კათედრალის ქანდაკებები გერმანული სკულპტურული პორტრეტის ნამდვილი შედევრებია. ინტერიერში ცენტრალურ ნავს ტაძრის აღმშენებლების, ეგრეთ წოდებული დონატორების ქანდაკებები მიუყვება. დონატორები ის ფეოდალები არიან, ვისი შემოწირულობებითაც აიგო ტაძარი. აი, აღმოსავლეთ ქრისტიანული ტრადიციის ტერმინის დონატორი შეესაბამება ტერმინი ქტიტორი. ბიზანტიასთან დაკავშირებით ქტიტორები არაერთხელ ვახსენებთ. ნაუმბურგის კათედრალის აღმშენებლები დასავლეთ ქრისტიანული ტრადიციისამებრ დონატორებად მოიხსენიებიან. მოკლედ, აი ეს დონატორების ქანდაკებები განვითარებული გოთიკის არქიტექტურის და პლასტიკის სინთეზის მწვერვალია. ისინი ჩაფიქრებული არა როგორც ცალკეულ პირთა პორტრეტები, არამედ როგორც ერთიანი ანსამბლი. შესასვლელში მდგომი ადამიანი მთელ ანსამბლს ხედავს და თითოეულ ცალკეს აღიქვამს. ქანდაკება აქცენტს უსვამს გარკვეულ არქიტექტურულ ელემენტს. გრაციოზული ფიგურების მასშტაბური შეფარდება არქიტექტურულ ფორმებთან ჰარმონიულ თანხმობაშია. ჩანაფიქრის ერთიანობა იმდენად თვალსაჩინოა, რომ ხელოვნებაცოდნეები ვარაუდობენ, ნაუმბურგის მოქანდაკე ამავე დროს მისი ხუროთმოძღვარიც იყო. ქანდაკებები მათი გარდაცვალებიდან მთელი საუკუნის შემდეგ შეიქმნა. აღარავინ იცოდა, როგორი გარეგნობა ახასიათებს ჰქონდა თითოეულს. პორტრეტულ მსგავსებაზე საუბარი არ შეიძლებოდა. ოსტატმა ამ შემთხვევით ისარგებლა და ადამიანის ნაირნაირი ხასიათი და სხვადასხვა ტიპაჟი გვიჩვენა. არადა ერთ შეხედვით თითქოს ინდივიდუალური პორტრეტულობით გამოირჩევიან, არა? ნაუმბურგის ფიგურები ეს უფრო იმ დროის საზოგადოების ტიპური სახეების გალერეაა. ოსტატისთვის უცხოა იდეალიზაცია. პორტრეტები რეალისტურია და ამავე დროს განზოგადებული, ტიპური. ისინი ინტერიერში ქოროშია მოთავსებული და ამდენად ზეც აღებავის ფენაც კი შემორჩა. ბრძენი და ღირსეულია ეკეჰარდი. მასთან კონტრასტულია ფაქიზი, ჩაფიქრებული, ამაყიდა მგრძნობიარე, შვიდი უტა. უტას სინაზე ხაზგასმულია მისი მეუღლის მამაკაცო ფორმა. კონტრასტი ნაუმბურგელი ოსტატის ერთ-ერთი წამყვანი პრინციპია. ტემპერამენტებს შორის სხვაობა ნათელია. ერთი მელანქოლიურია და მეოცნება, მეორე ხალისიანი, მესამე სახე შიშითაა აღბეჭდილი, ფარს ამოეფარა და ხმალიც შიშვა. მეოთხე განრისხებულია და ენერგიული, მეექვსეს ნაწყენი გაბუტული გამომეტყველება აქვს. ტემპერამენტის კონტრასტები არამარტო მიმიკით არის გადმოცემული, არამედ განსხვავებულია ფიგურების დგომა და ჟესტიკულაციაც. აქ თითქოს ფსიქოლოგიური დრამა ვითარდება, ასე ვთქვათ, მუნჯის სცენაა გათამაშებული, სადაც მოქანდაკე რეჟისორად გვევლინება. თამამად შეიძლება ითქვას, რომ იტალიური აღორძინების ჩასახვა ადამიანისადმი ინტერესით, სწორედ გოთიკის ხანის ქანდაკებამ შეამზადა. და გადავინაცვლეთ კიოლნში. გერმანიის ქალაქ კიოლნის კათედრალი გერმანულ გოთიკაზე ფრანგული გავლენის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითია. ის მე-13 საუკუნის მეორე ნახევრიდან მე-15 საუკუნის შუა წლებამდე აიგო. ყველაფერი მეტოქეობით დაიწყო. საქმე ისაა, რომ კიოლნი მნიშვნელოვან და ხელსაყრელ გეოგრაფიულ ადგილზე მდებარეობდა, სადაც ჩრდილოეთ და სამხრეთ ევროპის სავაჭრო გზები იკვეთებოდა. ეს ამ ქალაქის განვითარებას უწყობდა ხელს. იმ დროს შუა საუკუნეებში კიოლნი სხვა დიდი ქალაქები თავისი ძლიერების დემონსტრირებას ცდილობდა. ქალაქების მეტოქეობა უპირველეს ყოვლისა ციხესიმაგრის კედლების სისქეში და ხავარი ტაძრის სიდიადეში აისახებოდა. კიოლნმაც, როგორც იმ დროის პოლიტიკურად ძლევამოსილმა და უმდიდრესმა ქალაქმა, განიზრახა ისეთი საკათედრო ტაძარი აეგო, რომლის მასშტაბებიც ყველა სხვა ტაძარს დაჩრდილავდა. გრანდიოზული მშენებლობის დაწყება სხვა ამბავმაც განაპირობა. 1164 წელს მილანზე წარმატებული ლაშქრობიდან, როგორც სამხედრო ნადავლი, კიოლნში ჩამოიტანეს სამი მოგვის წმინდა ნაწილები. ისეთი რელიქვიების დაპატრონება, რომლებიც ქრისტიანული სამყაროსთვის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი წმინდა იყო, კიოლნს მთელ დასავლეთ ევროპაში გაუთქვა სახელი. თანაც რელიქვიების შენახვას შესაფერისი ტაძარი სჭირდებოდა. ამას ისიც დაერთო, რომ კიოლნმა ლუთერანობა არ მიიღო, ჩრდილოეთ გერმანიაში კათოლიციზმის ბურჯი გახდა და
მშენებლობაც დაიწყო. Ძველი ტაძრისთვის დამახასიათებელია შუა ნავის განსაკუთრებული სიმაღლე გვერდითან ნავებთან შედარებით. ბაზილიკას აქვს ხუთნავიანი კორპუსი, სამნავიანი ტრანსეპტი, საკურთხევლის გარშემო შვიდი ნახევარწრიული კაპელისგან შემდგარი გვირგვინი და მრავალი ვიტრაჟი. მარდული არ აქვს. სამნავიანი ტრანსეპტი გაიზარდა და მისი გარე კედლები კონტრფორსებით და არკბუტანებით დამშვენდა. ტაძარი გამოირჩევა გვიანი გოთიკისთვის დამახასიათებელი არქიტექტურული და პლასტიკური დეკორის სიუხვით. ნაწიფი, მოუსვენარი, მთრთულვარე, მაქფანისებური, ჩახლართული დეკორი ყველა კონსტრუქციულ ელემენტს ფარავს და შენობას ვიბრაციას, პულსაციას, სიცოცხლეს ანიჭებს. სწორედ ამგვარი ფორმების გამო უწოდეს გვიან გოთიკას ცეცხლის. ინტერიერის შუა ნავის ბოძები ზევით კამარისკენ ისწრაფვიან. მაღალი ვიტრაჟული ფანჯრები ორმა ფუნქციას ასრულებენ: სიმაღლის განცდას აძლიერებენ და ტაძრის ინტერიერს მრავალფერად ანათებენ. მე-14 საუკუნის დასაწყისიდან გოთიკის სკულპტურა განვითარების უკანასკნელ პერიოდშია. ამას ადასტურებს კიოლნის ქანდაკება. ყველა ფიგურა საოცარი სინატიფით და ელეგანტურობით ხასიათდება. პროპორციები ოდნავ წაგრძელებულია, სახეები ძალიან მეტყველი, სამოსის დრაპირება მოცულობითად დამუშავებული. ქანდაკებები სვეტებზე დგას, რაც მეტაფორულად იმის გამოხატულებაა, რომ წმინდანის სარწმუნოების სახელდება. ფასადებს წყალსაწრეტი გარგულიები ამშვენებენ. მათში შემოქმედებითი ფანტაზია, იუმორი და სახვითი ხერხების ოსტატური ფლობა ჩანს. გაზვიადებული, ანუ უტრირებული ნაკვთების წყალობით ისინი შორიდანაც მკაფიოდ აღიქმებიან. გეგონება ამ უცნაურმა გროტესკულმა არსებებმა ხალხური ფოლკლორიდან შემოაბიჯეს და კედლებს შეესივნენ. თითქოს იქიდან აფრთხილებენ ხალხს, ნუ სწორად ჩემი ლუკმა არ გახდეო. ტურნის ტაძარი არამხოლოდ თავისი სიმაღლით, გრანდიოზული მასშტაბებით და მკაცრი სილამაზით, მშენებლობის საინტერესო ისტორიით, თომასთან დაკავშირებული ლეგენდებით არის საყურადღებო, გული მწყდება, ვერ გიამბობთ ამ ლეგენდებს, მაგრამ დრო არ ყოფნის. არამედ ულამაზესი ვიტრაჟებით არის ცნობილი. ვიტრაჟული სარკმლები აქ დაახლოებით 1350 კვადრატულ მეტრზეა გადაჭიმული. ამ ვიტრაჟებიდან უძველესი 1260 წლით არის დათარიღებული. კიოლნის კათედრალი არქიტექტურის, ქანდაკების და ვიტრაჟის ჰარმონიული სინთეზის მაგალითია, რომელშიც თითოეული ამ დარგის ნამუშევარი დამოუკიდებლადაც დასრულებული და ღირებულია, ერთმანეთისგანაც განუყოფელია და ყველა ერთად ერთიან ჩანაფიქრს ემსახურება. ვესტმინსტერის სააბატო, ეს უკანასკნელი ნამუშევარი ნაწარმოებია ჩვენს დღევანდელი ვებინარის განმავლობაში განსახილველი. ვესტმინსტერის სააბატო ინგლისში მდებარეობს, ლონდონში. იმის გამო, რომ ინგლისი კუნძულია, გოთურმა სტილმა თავისებური გზა განვლო. წმინდა პეტრეს ბაზილიკა, ცნობილი როგორც ვესტმინსტერის სააბატო, ლონდონის კათედრალური ტაძარია. ტრადიციულად აქ ინგლისის მონარქთა კორონაციის, ქორწინების და დაკრძალვის ცერემონიები ტარდება. აქ დაკრძალულები არიან ინგლისის ყველაზე მნიშვნელოვანი პირები, მათ შორის მწერლები და პოეტები. სააბატო მე-16 საუკუნეში დაარსდა. მასში ასკარად ჩანს ფრანგული გოთიკის გავლენა. მსგავსება მოცულობების მასშტაბურ შეთანაწყობაში. ტაძრის ექსტერიერის ხასიათს მნიშვნელოვნად განსაზღვრავს შენობის ქვედა იარუსის მთელ გაყოლებაზე არსებულ კონტრფორსების და სარკმლის მოჩარჩოებების პერპენდიკულარული რიტმი. ტრანსეპტი აღმოსავლეთისკენ არის გაწეული. აფსიდას გარს ევლება გარშემოსავლელი და კაპელათა გვირგვინი. ჯვრის გადაკვეთის ადგილზე კოშკი არ არის აღმართული. ეგეგმის დანახვისთანავე თვალშისაცემია მინაშენების სიუხვე. ეს სააბატოსთვის აუცილებელი სათავსების საჭიროებამ გამოიწვია. ინგლისში ჩამოყალიბებული ღვთისმსახურება და დამსწრეთა დიდი რაოდენობა მეტ ადგილს მოიწყობდა. ინგლისში შეიქმნა ეგრეთ წოდებული მარაოსებრი კამარა,
რომელშიც ნერვიურების რაოდენობა გაიზარდა და ფარშევანგის კუდს დაემსგავსა. ვესტმინსტერის სააბატოს ინტერიერი გამორჩეულია ინგლისის საკულტო არქიტექტურისთვის უჩვეულოდ მაღალი შუა ნავით. გვიანი გოთური სტილი ზენით აღწევს ჰენრი მე7-ის კაპელაში, რომელიც 1512 წლებშია აგებული. ის ემიჯნება აღმოსავლეთ მხარეს გრძივ ღერძს და წარმოადგენს გიგანტურ შუა კაპელას, რომელიც ზომით ყველაზე დიდია აფსიდის გარშემო აგებულ სხვა კაპელათა გვირგვინში. ჰენრი მე7-ის კაპელა ექსტერიერიც განსაკუთრებულად რთული, მდიდრული და აჟურულია. მოდით შევაჯამოთ გოთიკის საერთო მახასიათებლები და მისი შედარება რომანულთან. თუკი რომანულში ღიობი თაღის თუ სარკმლის ნახევარწრიული ფორმის არის გოთიკაში შეისრულია. ასევე ეს ეხება პორტალსაც, რომანულში ნახევარწრიული ფორმის არის, გოთიკაში კი შეისრულია და წმედიანი სამკუთხა ფრონტონით სრულდება. რომანული მასიურია, მძიმე მყარი მონოლითური მკვრივი გოთიკა, ნატიფია, დახვეწილი აჟურული მსუბუქი და ვერტიკალური ზესწრაფვა არის ხაზგასმული. რომანული მამაკაცურია, მკაცრი კირქვიში სტატიკური, გოთიკური ქალური კედლებზე მგრძნობიარე და დინამიკური. რომანულ ტაძარს რო უყურებთ, ნათლად ხედავ არქიტექტურულ სხვადასხვა ნაწილებს. და გოთიკაში ეს არქიტექტურული ნაწილები ერთმანეთს ერწყმის. რომანულში არქიტექტურული დეკორი გამოიყენება. გოთიკურში ამას ემატება სკულპტურული პლასტიკური დეკორი. რომანული კედელი მცირედ არის დანაწევრებული, ხოლო გოთიკაში კედელი ქრება დეკორის სიუხვეში. რომანულში სარკმელები ცოტა ნახევარწრიული მოხაზულობის არის, პატარა ზომის არის, ხოლო გოთიკაში დიდი ზომის ვიტრაჟით არის გაფორმებული და ბევრია. შესაბამისად, რომანულს მცირედ განათებული ინტერიერი აქვს, ხოლო გოთიკას უხვად აქვს განათებული. რომანულში პატარა ზომის ბარდული ჩნდება, მაგრამ გოთიკაში ის ძალიან დიდი ზომის ბარდულად იქცევა. რომანული გაშინებს ფიურის სასჯელით, გოთიკური კპირდება სულის ხსნას. გაიმედებს. რომანულში არის ჩნდება ნერვიურებიანი კამარა, ხოლო გოთიკურში ნერვიურებიანი კამარა შეისრული ხდება, უფრო მაღლა აიზიდება, ჩნდება კედლის გასამაგრებელი კონტრფორსები და არკბუტანი. აი, მსგავსი შედარება შეიძლება მოვიდეს საგამოცდო ტესტში. პირველ სურათზე არის ხედავთ რომანულ ტაძარს, მეორეზე გოთურს და უნდა აი იმსჯელოთ იმის შესახებ, რა მიგანიშნებს, რომ მარცხენა რომანულია, ხოლო მარჯვენა გოთიკური. ან ასეთივე შედარება შეიძლება მოვიდეს ინტერიერის რომანულისა და გოთიკურის. მე მგონი საკმარისად მიიღეთ დღეს ინფორმაცია იმისათვის, რომ მსგავს დავალებებს წარმატებით გაართვათ თავი. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, გემშვიდობები.